მოგესალმებით, ეს არის ღამის მთავარი, მე ეკაკვესიტაძე ვარ. დღეს რასაკვირველია ჩვენ ვაგრძელებთ გუშინდელ თემას, გიორგი გაბუნიას შეკვეთილი მკვლელობის თემას და ჩვენ გუშინვე გვაინტერესებდა რა რეაქცია და რა გამოხმაურებები ექნებოდა ამაზე ხელისუფლებას და ამ თემას განვიხილავ ჩვენ სტუმრებთან, ზოგადად რუსეთსაც ვილაპარაკებთ, კონგრესმენების მიერ მიღებულ ანგარიშზე, სადაც საქართველოს არაფორმალური მმართველი გამოყვანილია როგორც დესტაბილიზაციის წყარო რუსეთის სასარგებლოდ, თუმცა ხელისუფლებას უსხვანაირად ცდილობს შემოატრიალოს გუშინდელი ამბავი და რასაკვირველია ეს ყველაფერი ნაციონალურ მოძრაობას დააბრალოს. თუ როგორ ამას ჩვენ გიჩვენებთ დეტალურად, მანამდე შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმრები არიან შალვა ნათელაშვილი, რომელიც უკვე სტუდიაშია, ასევე ეკაბესელია ჩაგვერთვება, თორნიკე გორდაძე ჩაგვერთვება პარიზიდან და ის დეტალურად ახსნის თუ როგორ მუშაობს კადიროვი და პუტინის რუსეთი საერთოდ, ასევე ბათუ ქუთელია და ზაზა მამულაიშვილი იმ ანგარიშზე, რომელიც მომზადდა კონგრესში 13 რესპუბლიკელი კონგრესმენის მიერ და რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი, ასევე დღეს გახდა ცნობილი, რომ კიდე ერთი კონგრესმენი, ძალიან გავლენიანი პოლიტიკოსი შეუერთა სანქციების სიას, ასე რომ ის მოგვიყვება თუ როგორ განვითარდება ეს მოვლენები და როდის შეიძლება აღმოჩნდეს პირდაპირ სამიზნე ივანიშვილი ამერიკული სანქციების. მანამდე მოდით ვნახოთ დღეს რა განცხადებები გააკეთეს ხელისუფლების წარმომადგენლებმა გუშინდელ ამბავზე. დანაშაული მნიშვნელოვანწილად უნდა მომსახურებოდა გარკვეული დესტაბილიზაციის შექმნა საქართველოში, რომ იქ რუსული თემა წამოიწევოდა, იქ გაბუნიას მიმართ კრიტიკული გამონათქვამებიც ბევრი წამოვიდოდა მარცხნიდან მარჯვნიდან და შემდეგ დასკვნებიც აბსოლუტურად არ ეზარება ჩვენი ოპონენტების გარკვეულ ჯგუფს. არ ვიცი მართალი გითხრათ ეს საკითხი ბოლომდე, ახლა ისტერია მე მგონი თავად გაბუნიასაც არ დაუკლია არავის მიმართ და ამიტომ ვერ გეტყვით ახლა აქ რას თუ არ გვაქვს საქმე, ესეთი თემა, ყველა ინფორმაცია თუ არ გაქვს, დასმის გაკეთება ძლიერია და ამ ეტაპზე თავ შევიკავდით თქვენს თემას. ბატონო, იყო თუ არა მაინც ჩავარდნენ, რომ რა იყო თუ არა ჩავარდნა? სპეცსამსახურების მუშაობა. არავითარ საფუძველი არ მაქვს, ახლა ჩავარდნა დაუძახო იმ ფაქტს, რომლის მიმართაც, როგორც გეუბნებით და გეუბნებით ამას აბსოლუტურად სიმართლით, რომ არ მაქვს სრულყოფილი ინფორმაცია. ეს დანაშაული ჯდებოდა იმ ადამიანების ინტერესებში, ეს შემთხვევით უნებლიეთ თუ განზრახ, ეს არავინ იცის ჯერ, ამაზე თუ კი რაიმე შედეგები გვექნება, როდესმე უნდა ილაპარაკოს გამოძიების ორგანომ, დამკვეთი, შემკვეთი, შემსრულებელი დაახლოებით უკვე ვიცით, საიდან მოდის და რუსეთის ინტერესებში ყოველთვის ჯდება საქართველოს დესტაბილიზაცია, მაგრამ ქვეყნის შიგნით ვის ინტერესებში ჯდება ეს გასაგებია, უბრალოდ აქ რაიმე თანხმედრა ამ ინტერესებს შორის პრაქტიკული არსებობს თუ არა მეორეა. ხო, უკვე ნიადაგი მომზადებულია იმისთვის, რომ ნაციონალურ მოძრაობას პირდაპირ ხელი დაადონ და ალბათ პირადად სააკაშვილსაც, რომ ის იდგა გაბუნიას შეკვეთილი მკვლელობის უკან. მანამდე საღამო საგარეო საქმეთა სამინისტრომ გააკეთა განცხადება აბსოლუტურად იგივე სულისკვეთებით, ანუ უკვე საღამოსკენ მესიჯი იყო გაგზავნილი ყველასთვის, თუ რა უნდა ეთქვათ, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ქვეყანას თავიდან ააცილა უმძიმესი დანაშაული, რომელიც სავარაუდოდ მიმართული იყო არა მხოლოდ ადამიანის სიცოცხლის ხელყოფის მცდელობაზე, არამედ მიზნად ისახავდა მძიმე შედეგებს ჩვენი ქვეყნისთვის. აუცილებელია დადგინდეს თუ ვის ინტერესებში შედიოდა აღნიშნული დანაშაული და ქვეყნის საერთაშორისო დისკრედიტაცია, ზუსტად იგივე, ოღონდ განსხვავებული წინადადებებია გადაადგილებული. განცხადება გააკეთა სალომე ზურაბიშვილმა. ვაცნობიერებთ, რომ საქმე გვაქვს ქვეყნის სტაბილურობის წინააღმდეგ მიმართულ კრიმინალურ და პროვოკაციულ ქმედებასთან. ანუ ნიადაგი მომზადებულია. ეს იყო ოფიციალური პირების განცხადება. ახლა ვნახოთ, რას ავრცელებენ, რა ვერსიებს ავრცელებენ ის პირები, რომლებიც დგანან ივანიშვილის უკან, მისი იდეოლოგები არიან, ყავს ესეთი უთხეური გებელსი ივანიშვილს, ეს არის ნაცვლიშვილი, რომელმაც უკვე შუა დღისთვის გააკეთა აი ასეთი განცხადება, ასეთი სტატუსი დაწერა და ჩვენ შეგვიძლიათ ახლა ვნახოთ ამონარიდი ამ სტატუსიდან. ახლა ვნახოთ როგორ მოიქცა გვარამია. გარდა იმისა, რომ მან თავი აარიდა სამართლებრივ ვალდებულებას და სახელმწიფოს არ შეატყობინა მის ხელს არსებული და როგორც თვითონ ამბობს, უტყუარი ინფორმაცია განსაკუთრებით მძიმე კატეგორიის დანაშაულის მომზადების თაობაზე. მან არ შეასრულა მთავარი, არც კი გააფრთხილა გაბუნიას, სასიკვდილო საფრთხე, გემუქრება და შესაბამისი ზომები მიიღეო, რაც არც გაბუნიას უარყვია. ინფორმაცია ჯამში მწირი გვაქვს, მაგრამ საკმარისი იმისთვის, რომ ინტუიციურად მაინც მივხვდეთ, ვის როგორ
შედეგიც სურდა. ეს ისტორია რომ დასრულებულიყო. PS რომ შევაჯამოთ უკრაინიდან კოორდინირებული შეკვეთილი მკვლელობის თაობაზე გვარამია ინფორმირებული იყო და მან სისხლის სამართლის წესის დასჯადი ქმედების, ანუ შეუტყობინებლობის ჩადენის ხარჯზეც კი დამალა ეს ინფორმაცია. დასკვნები თქვენთვის მომინდვია. ესე იგი, ნაცვლიშვილი, ყველაფერს იტყუება იმას, რომ გვარამიამ გუშინ განაცხადა მკაფიოდ ცალსახად, როგორც თავის ბრიფინგზე, ისევე ჩემს გადაცემაში, რომ მან ინფორმაცია მიიღო სუსისგან. და ეს წყარო მისთვის ყოველთვის იყო სუსი, რომ რაღაც იგეგმებოდა, რომ მკვლელობა იგეგმებოდა გაბუნიას მისამართით. ასე რომ, საიდან მოიტანა სუსმა აცნობა გაბუნიას, უკაცრავად გვარამიას და გვარამიას თურმე უნდა ეთქვა სუსისთვის, ვინც მას უთხრა, იგივესთვის უნდა ეთქვა განეცხადებინა. ასევე გვარამიამ თქვა, რომ როგორც კი ინფორმაცია მიიღო, მან გააძლიერა ორჯერ გაბუნიას დაცვა და გაბუნიამაც იცოდა, რომ მისი დაცვა გაძლიერდა. ეს აშკარად ტყუილი და ბოდვა, რომელიც დაწერა ნაცვლიშვილმა, ტყუილა არ დაუწერია, რასაკვირველია, ის რამდენიმე წუთში აისახა რუსულ საინფორმაციო მედია საშუალებაში, არის ესეთი რუსული პროპაგანდისტული გაზეთი, გამოცემა მედია საშუალება взгляды, რომელმაც ვნახოთ, როგორ მოახდინა ნაცვლიშვილის ციტირება. საქართველოს მმართველი პარტიის ქართული ოცნების კონსულტანტი და სახელმწიფო უშიშროების მინისტრის ყოფილი მოადგილე ლაშა ნაცვლიშვილი აღნიშნავს, რომ მთავარი არხის დირექტორი ნიკა გვარამია, სადაც ახლა გაბუნია მუშაობს, მისივე აღიარებით ინფორმირებული იყო უკრაინიდან კოორდინირებული შეკვეთილი მკვლელობის შესახებ, მაგრამ როგორც ამას კანონი მოითხოვს, არც შესაბამის სამსახურებს და არც თავად ტელეჟურნალისტს არ შეატყობინა. ანუ ესე იგი რუსული პროპაგანდა, ეხლა ჩვენ უნდა ვიკითხოთ, საიდან რუსულმა პროპაგანდამ რა დაუკვეთა ნაცვლიშვილს, ანუ უთხრა, რომ ეს დაეწერა, რომელსაც ისინი გამოიყენებდნენ, თუ პირიქით მოხდა, ანუ ჯერ ნაცვლიშვილმა დაწერა და შემდეგ ეს რუსულმა პროპაგანდამ გააზიარა, უკვე საღამოსკენ ყველა ესეთი კრემლის მომსახურე რუსული სააგენტოები და გაზეთები წერენ იგივე ინფორმაციას, უფრო ღრმადაც მიდიან, ამბობენ, რომ ნაციონალური მოძრაობა დგას ამ ყველაფრის უკან, მაგალითად რეგნუმმა, ცნობილმა შავრაზმულმა გაზეთმა უკვე ძალიან დიდი სტატია დაწერა. ჩემი გადაცემა არის მთლიანად გუშინდელი გადაცემა არის გაანალიზებული, ისიც არის ნათქვამი, რომ თითქოს მე დავდგი სპექტაკლი, რომ გადაცემა მქონდა დაგეგმილი და გადაცემა მქონდა დაგეგმილი, ბატონო ინშალლა გუშინ უნდა ყოფილიყო ჩვენი სტუმარი და საჯაროდ რომ გუშინ უნდა მოსულიყო და ეს ყველაფერი სიტუაციის გამო გადაიდო. თურმე ეს გავითამაშეთ იმისათვის, რომ ისეთი შეგრძნება შეგვექნა, რომ ჩვენ არაფერი არ ვიცოდით. ასევე რეგნუმ შემდეგ ძალიან საინტერესოა, რომ რეგნუმმა კიდე მეორე სტატია დაწერა, სადაც უკვე ზალ ანჯაფარიძე არის ესეთი დაქირავებული ექსპერტი ქართული ოცნების, ის პირდაპირ იღებს ანაზღაურებას ქართული ოცნებისგან. ამჯერად უკვე ნაცვლიშვილთან ერთად ზალ ანჯაფარიძის სტატუსის გაზიარება მოხდა და მისი წყაროთ ის ინფორმაციის წყაროთ მოყვანა მოხდა რეგნუმის მიერ. ანუ უკვე ძალიან ცხადია ყველაფერი, რუსული პროპაგანდა საქართველოს ხელისუფლებასთან ერთად როგორ ქმნის ვერსიას, რომ გაბუნიას მკვლელობის უკან დგას ნაციონალური მოძრაობა შეკვეთის უკან, რადგან მათ უნდათ ქვეყანაში დესტაბილიზაცია. ანუ ამ შემთხვევაში რუსული პროპაგანდა ეხმარება ქართულ ოცნებას თუ ქართული ოცნება ეხმარება რუსულ პროპაგანდას, არ აქვს ამას მნიშვნელობა. ფაქტია, რომ ისინი აბსოლუტურად უნისონში მოქმედებენ და ეს რასაკვირველია, არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ისინი ასე იქცევიან. ანუ როგორც ამერიკელებმა თქვეს, 13-მა ამერიკელმა კონგრესმენმა ჩვენ გვყავს არაფორმალურ მმართველობაში კაცი, რომელიც რუსეთის ინტერესების სასარგებლოდ საქართველოში არის დესტაბილიზაციის წყარო, ასე ამბობენ ამერიკელები, ხოლო თავად ქართულ ოცნებამ ძალიან უნდა მოსახლეობა დააჯეროს, რომ ყველა დესტაბილიზაცია უნდა ნაციონალურ მოძრაობას და რასაკვირველია ამ ყველაფერს ის ფართოდ გაშლის ამ ვერსიებს და გამოიყენებს არჩევნების წინ იმისათვის, რომ კიდევ ერთხელ, ასე ვთქვათ, გაიმეოროს თავისი ვერსია, რომელსაც მუდმივად ამ 9 წლის განმავლობაში აჟღერებს, რომ ნაციონალურ მოძრაობას უნდა და ოპოზიციას საერთოდ უნდა დესტაბილიზაცია და მათ უნდა მშვიდობა. ძალიან ცხადია ყველაფერი, ბატონ შალვა, მოგესალმებით, თქვენ ელოდით თუ არა? ღამის მშვიდობის, მე მინდა უპირველესად ჩვენს გმირ და ამტან ხალხს მივმართო. ჩემო ძვირფასებო, საარჩევნო კამპანია იწყება და რეჟიმის ჩამოშლა სტარტზეა. უკვე ვართ იმ სტადიაში, როდესაც რამდენიმე თვეში ოლიგარქის რეჟიმი დაგვემშვიდობება, ამიტომ ისინი ყოველდღიურად ახალ-ახალ სისულელებს მოაწყობენ და ჩაიდენენ, ამიტომ ძალიან გულთან უმიიტანთ
ჩვენი თავი სჭირდება საქართველოს, ჩვენს მომავალს და ჩვენ ჯანმრთელები ვჭირდებით ჩვენს სამშობლოს. თქვენ როგორ კომენტარს გააკეთებდით იმაზე, რაც გუშინ სპეცოპერაციაზე, რაც გუშინ გავიგეთ და რა კითხვები გაქვთ ხელისუფლებასთან? პირველ რიგში აი ამაზე გავაკეთებ კომენტარს, რაც ამ წუთში მოვისმენეთ, ეგრეთ წოდებული ვაი საქართველოს ხელმძღვანელების არა და ამათ ხელი შეახო ქვეყნის ბედი საუბედუროდ. ესე იგი მე დამრჩა შთაბეჭდილება, ამათ არა მარტო შუბლის ზარგი აქვს გაწყვეტილი, არამედ შუბლის ზარგი არ დაჰყოლია დაბადებიდან. აბა ეხლა აი ამ სისულელეს რო იტყვის კაცი იმ ფონზე, როდესაც პუტინის ოპონენტი ნემცოვი ზედ კრემლის კედელთან დაკლეს. როდესაც ლიტვინენკოს ლონდონში გადააყლაპეს პოლონიუმი, ყველაზე იშვიათი რადიოაქტიური ნივთიერება, რომელსაც სახელმწიფო ბირთვული სახელმწიფოების სპეცრეზერვებიდან თუ შეიძენს და იმას ვერ იყიდი ჩვეულებრივ რადიოაქტიური ნივთიერებებით კონტრაბანდას. ასეულობით ჟურნალისტი მოკლული რუსეთის სისტემაში აი ამ პუტინის მმართველობის დროს. ქვეყანა რომლის ხელმძღვანელობა პრაქტიკულად ტერორისტებია. მე ხლა ბოლოს ვიყავი 2006 წელს მოსკოვში, ეს იყო ოფიციალური ვიზიტი გოსდუმის მიწვევით, ნუ კიდე შევეცადე რაღაცა. არა, მოსკოვში საყოფილო ფიზიკურად, მე მგონი შავსიაში ვარ ვიზას, მე მგონი არ მაძლევენ. ესეთი ვარაუდი მაქვს, იმიტომ რომ შარშან გარდაიცვალა ჩემი მეგობარი ძალიან პროქართულად განწყობილი ვიაჩესლავ მაროზოვი. დიპაკადემიის პრორექტორი გახდათ, ეს ძალიან უყვარდა საქართველოს და როდესაც აი პირველად მოხდა იქ სამაჩაბლოში ის ცნობილი კონფლიქტი, პირველი 2006-ში იყო, 5-ში იყო, შექმნა საქართველოს მხარდამჭერი კომიტეტი მოსკოვში და მიმართა პუტინს, რომ ხელები შორს ჩვენი მოძმე საქართველოსგან. აი ესეთი კაცი ეს გარდაიცვალა. და შარშან ვიფიქრე ჩავალ შაბათს დაგზელვაზე და ჩამოლიხვრე 19 საქმე მქონდა და უარი თქვენს ვიზაზე მოგთხოვეს გარდაცვალების ცნობის მიტანა. ეხლა ცხონებულ სლავას ეხლა არ ეწყინი მოგ გარდაცვლილი არავის 4 ცოლი ყავდა. და ერთი რაღაც რამდენიმე ათეული მეგობარი ქალბატონი ვისთვის მეთხოვა ცნობა, ხო გამლანძღავდე. ხო წარმოგიდგენთ? რა დონეზია ამ იმპერიის სიბეცე მისული, რომ აბსოლუტურად ძალაზეა მარტო ორიენტირებული, ტერაქტებზე ორიენტირებული. ეხლა მე რა თქმა უნდა არ ვამბობ, რომ ეს ამაზენი ფაქტი თან მე მოლოდინი მქონდა, რომ ასეთ რაღაც მოხდებოდა, როგორც წესი, იმიტომ როგორც წესი ის სისტემა ასეთ რაღაცებს არ პატიობს. არ შიგნით და არც გარეთ. კადიროვის მუხარა იყო ძალიან ღია, ამაზე ღია მუხარა შეუძლებელია. ეს კადიროვი გახლავთ ჩაულებრივი ტერორისტი, კილერია, ნუ აბარია რეგიონი დროებით, ისიც საქილეროთ, ახლა იგრა დაატრიალა ვიცით, არც ის დაგვავიწყდება, რომ კადიროვის სპეცრაზმელები იყვნენ პირველები, ვინც აიღეს ცხინვალი. ეს ვიდეო კადრები შემონახულია და ამაზე ქართველი და ჩეჩენი ხალხების წინაშე კადიროვები და მისი ამფსონები აგებენ პასუხს აუცილებლად, დაუჯერე არაფერი რჩება დედამიწის ზურგზე და სამყაროში. ხო, აი ეს სიტუაცია, ამიტომ მე ველოდი, რომ რაღაცა გიორგის თავს არ მომხდარიყო და მგონი ერთხელ გავართხილე კიდევაც, მგონი აი იმ განცხადებიდან რამდენიმე დღე იყო გასული, რომ ფრთხილად იყავი მეთქი და ნუ ლოგიკურად განვითარდა მოვლენები. ეხლა მე იმას კი არ ვამბობ, რომ პუტინს თუმცა ძალიან ცნაურია, რომ ის ხალხი, რომელიც აღშფოთებული წერდა იმ საღამოს, რომ ვაიმე დაგბობავს პუტინი და ეს როგორ გააკეთა გაბუნიამ, ისინი დღეს წერენ, რომ იცი რა, ხა გაბუნიას მოყვა თუ უნდა და პუტინს ან რაში ჭირდებოდა პუტინს გაბუნიას მოყვა, ან თუ უნდა და როგორ ხა კადიროვმა ეს როგორ ვერ შეასრულა და ასე შემდეგ. არა, დიქტატურა და ტერორიზმი ნიშნავს იმას, რომ ულმობელია ოპონენტების მიმართ. იმ ოპონენტმა შეიძლება თქვა გადააჭარბოს ოპონირებაში, ან თქვა უცენზურობაშიც გადავიდეს. ახალხაზ ევროპაში ბლოგერი ჩაჩხრილეს. შეიძლება აკადემიური ოპონენტი იყოს, მნიშვნელობა არ აქვს მათთვის. ოპონენტი უნდა მოსპარო რეჟიმი შენარჩუნდეს და ეხლა მე იმას კი არ ვამბობ, რომ ეს პუტინთან დადეს მაგიდას და განიხილეს გეგმა როგორ მოეკლათ გაბუნია. უბრალოდ იგულისხმება ტერორისტული სახელმწიფო სისტემაში, რომ თუ ვინმე იმპერატორზე ცუდი რამე თქვა, მისმა სატრაპებმა ოპრიჩნინამ, ასე ვთქვათ. თუმცა რომ პუტინმა ეს შეიმჩნია და ამაზე განცხადება შეიმჩნია რა თქმა უნდა. მისმა ოპრიჩნინამ უნდა ანგარიში გაუსწოროს და მე იმას ესიამოვნება იმპერატორს და არის ნეტარებაში და ნირვანაში. საჩუქარი. თან ხო, რა თქმა უნდა, პრეზიდენტი ასე რომ ვთქვათ, უფრო თანამედროვედ. კი. ახლა ობიექტურად რო ვთქვათ, მე არავითარი კი სწორი შეფასება სალომიამ როგორც მიართვა თავი. ხო არა, ნუ ქალბატონი სალომე ახლა ასევე მოსკოვის წარმომადგენელი გახლავთ იმ თავისი. სალომიაზე ვლაპარაკობ, კარგით არავის გავაგრძელოთ. ბიბლიური ალუზია იყო. კარგით. ხო, ახლა ბიბლია კარგია რა თქმა უნდა, მაგრამ არა ასეთ ცოდვების დროს, თუმცა ცოდვის ჩამდენებმა ბიბლია უნდა გაიხსენონ პირველ რიგში, თუმცა აგეთი რაღაცა მათთვის ძალიან შორს არის ასეთი ღირებულებები. ამიტომ
ეს არის მოწინააღმდეგე მტერი, მიმძიმს ახლა ამის თქმა, მაგრამ ეს ფაქტია, რომელიც პირადად ხელმძღვანელობს საქართველოს დაშლის პროცესებს. მე არ მახსოვს საქართველოს მრავალჭირნახულ ისტორიაში, რომ გამოსულ იყოს, თქვათ, შახაბასი, ნადირ-შახი, თამაზ-შახი, ყორჩიხანი, ხუბულაი ხანი თუ რავი ჩინგისხანი ვერ მოესწრო, ჩინგისხანის შემდეგ დაგვიპყრეს ჩვენ მონგოლებმა და ეთქვას, რომ ქართველი ერი როგორც ასეთი არ არსებობს. ქართული სახელმწიფო არ უნდა არსებობდეს. თქვენ იყავით ქუთაისის სახანო თუ გუბერნია, თბილისის სახანო თუ გუბერნია და თქვენ ასევე უნდა დარჩეთ ასეთ საცალკე რეგიონებად. ეს ბრძანა საკუთარი ბაგით, საკუთარი პირით რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა იქ ურალში ვიზიტის დროს დაიძახა ჟურნალისტები და მოყვა საქართველოს ისტორია ისე როგორც მას წარმოუდგენია და მას წარმოუდგენია რომ საქართველოს არ უნდა არსებობდეს. მას წარმოუდგენია რომ საქართველოს არის ხელშემშლელი ფაქტორი რუსული ექსპანსიის გზაზე ინდოეთის ოკეანისკენ, არაბული სამყაროსკენ, მათი ბუნებრივი მოკავშირეებისაგან, ასევე წარმოუდგენია რომ თურქეთთან ურთიერთობაში ხელშემშლელი ფაქტორი ვარ და აი ჩახუტებული ერდოგანი და ეს მართალია სიყვარული მათი არ არის ძლიერი, მაგრამ რაღაცა მოკავშირეობის ელემენტები არის. ასევე წარმოუდგენია რომ იგივე ვთქვათ ჩვენი მეზობელი პატარა არ მინდა დავასახელო ქვეყნების საზღვრები უნდა რუსეთს ებჯინებოდეს და ჩვენ ხელს უშლით. ანუ გეოპოლიტიკურ მტრად მივაჩნივარ და ამიტომ დაგვიპყრო, ამიტომ იღვიძებს გლეხი დილი და ხდება სხვა სახელმწიფოს მოქალაქე სამაჩაბლოში, იღვიძებს სოფელი დილი და მას უკვე წართმეული აქვს სალოცავი, იღვიძებს შუამგვდარი დედა და საფლავი უკვე იქით არის მოქცეული და რუსი ჯარისკაცები იცავენ რომ არ გადავიდეს. აი ახლა მე გავიზარდე და ჩემი სოფელია ბაზალეთი მოგეხსენება და ნუ ჩემი სახლიდან რუსეთის საზღვრამდე იყო 150 კილომეტრი, ასე გავიზარდე, ასე იყო ისტორია, ასე მიდიოდა ყველაფერი. ეხლა შემოუღობიათ გუშინ ვიგებთ უნაგირას მთა და ჩემი ფანჯიდან უნარგის მთა პირდაპირ ჩანს და პირდაპირ შეუძლია შეომხედოს რუსმა მესაზღვრემ, რომელიც იქ დგას და თანაც ამას რო ღობავენ და როცა მიად საქართველოს ასე ყვალყორნებივით, მთავრობა კი არ აცხადებს არაფერს. ეს უნდა გაიგოს ოპოზიციამ, ნათელაშვილმა, ბატონმა კაცარავამ, არასამთავრობოებმა, ჟურნალისტებმა, მთავარმა არხმა, ტევ1-მა, ფორმულამ, სხვებმა და სხვებმა. მთავრობა დუმს, იმიტომ რომ ხელშეკრულება აქვს დადებული იმის თაობაზე, რომ საქართველოს გაგაკანდა ხმას არ ამოვიდეს. ტერიტორიები არ დაგვიკარგავს და ვის ხელშიც რუსეთთან ომი არ იქნება და ეს მთავრობა. მთავრობა რატო იქნება ჩააბარეს, შემოაღობინეს, გადაცეს თატუნაშვილის მკვლელობა აპატიეს, ოთხოზორიას დაკლა აპატიეს ზედ საზღვარზე, ადამიანების გადაცებას პატიობენ, მიწების მითვისებას და აქეთ გადმოწევას პატიობენ, სპეცრაზმები და შინაგანი ძალები გადმოიყვანეს აქეთ, რომ კარგად გაეხსნათ ხელები და შეღობონ, ხმას არ იღებენ. ახლა იმის ნაცვლად, რომ გაეროს უშიშროების საბჭო შეკრებილი იყოს უკვე აი ამ წუთში და იხილავდეს რუსეთის სახელმწიფოს მიერ სუვერენული ქვეყნის ტერიტორიაზე ტერაქტის ორგანიზებას. აი ამ საშინელ პრეცედენტზე და მაგალითზე ჩვენ ვისმენთ საგარეო საქმეთა ministris და ეგრეთ წოდებული პოლიტიკური ლიდერების განცხადებებს, რომ შეთქმულების თეორია თურმე თავის თავს უწყობდა, ბოლოს იქამდე მივლენ, რომ გაბუნიამ თვითონ დაიკირავა. გაბუნიამ არა, მაგრამ გვარამიამ ხო? უკვე მივიდა. გვარამიადან გაბუნიამ და 1 მეტრია თუ რაღაც, ძალიან ახლო. ხო, მივლენ აუცილებლად იქამდე. ნუ ყველაფერი იკადრეს, გუშინ ნინო ჯანგირაშვილი ამბობდა, რომ იმედი მაქვს, რომ აი რაღაცაერად ღირსეულად გამოძვრებიან და მე მაგის იმედი არასოდეს არ მაქვს, იმიტომ რომ ასეთი რამ მათ ბიოგრაფიაში არ არსებობს, რომ ღირსეულად გამოვიდეს სიტუაციიდან ღირსების რაღაც ელემენტები უნდა გქონდეს. ასე ახლა შემთხვევით გამოძრომა გადრომა არ ხდება. არ უხსენებიათ კადიროვის მუხარა, არ უხსენებიათ თითქოს არ არსებობდა ხო კადიროვის მუხარა. კადიროვის ხალხი აგერ დასეირნოს თბილისში და აგერ დასეირნოს ბათუმში და ჩვეულებრივი კონტაქტებია, ჩვეულებრივი ბიზნესები აწყვობენ ახლა. ხელისუფლებამ ირანელ აიათოლებთან აწყო ბიზნესი, სანქცირებული ბიზნესი, ნავთობისა და გაზის გასაღება ხდება ივანიშვილ, მამაცაშვილი, აი ამ კლანის მეშვეობით და ახლა კადიროვთან რაღაცი არ აწყობდნენ ბიზნესს. ეს არის ფიქრობ არა რომ ეს არის რუსეთი ახლა ეხმარება შიშის დათესვით საქართველოს ამჟამინდელ ხელისუფლებას, რომ მან არჩევნები მოიგოს, იმიტომ რომ ეს შიში, რუსეთის შიში და ხელისუფლება იტყვის, რომ ჩვენ ერთადერთი ვართ, ვინც რუსეთთან თქო კონფლიქტში არ შეგიყვანთ. აი ამით ეხმარება თუ არა და ამის ერთ-ერთი მიზეზიც და მიზანიც ამ ყველაფერს რაც ეს დაგეგმილი მკვლელობის ოპერაცია, გამოცხადებული მკვლელობის უკვე ოპერაცია ხوار ემსახურებოდა ამას თქვენი აზრით? ჩემი აზრით კი არა, ობიექტური რეალობა ისეთია, რომ დღეს არ არის საჭირო არც კიროვი, არც ორჯონიკიძე, არც მე-11 არმია, არც რუსული ტანკის შემოჭრა. რუსეთმა კრემლმა შემოიყვანა
აი როგორც ადრე ვთქვი რომელიღაც არხზე ტრუას ცხენი აჩუქეს ქალაქს ცხენი ამ ცხენში იჯდნენ ჯარისკაცები როგორც კი დაღამდა და ქალაქის ალაყაფი ჩაიგეთა გამოძვრენ იმ ცხენის მუცლიდან ჯარისკაცები და მოახდინეს ქალაქის ოკუპაცია აი ასეთი ტრუას ცხენი იდგა სოლოლაკში მდგარი ტრუას ცხენი აფინანსებდა წინის წინა რეჟიმს მოახდინა მოსყიდვა მთელი ელიტა, რაც ქვია თუ ბნელიტა, მწერალი, მხატვარი, სპორტსმენი, მომღერალი, მოცეკვავე, მერე პოლიტიკური სპექტრი, მერე ექსპერტი, მერე ანალიტიკოსი. ბოტანიკოსებიც მათ შორის არიან, იმიტომ რომ გვინდა რომ რამე ბოტანიკოსები, რა თქმა უნდა, ბოტანიკური ბაღი, ამიტომ აღარ არსებობს იმ დღეს შემოვერი და რაღაცა სრა სასახლე შევდება. ბოტანიკოს ვერიშოვი რომ მასე რაღაცა გამხმარ ხეებზეც რამე. უნიკალურ ხეებზე ის ადევს ცემენტის. მერე შემდგომ რეჟიმსაც ის აფინანსებდა შემდგომა რეჟიმა იმ დონეზე დაკარგა სიფრთხილე რომ მოუშვა ხელისუფლებაში თავი გადააგდებინა და ქვეყანას ხელში ჩაუგდო ეს უნდა ვაღიაროთ ჩვენ სიმართლეს არ ვიტყვით ვერასოდეს პოზიტივითან ვერ მივალ და გამარჯვებას ვერ მოიპოვებთ აი ესე მოხდა ეს იყო ტრუას ცხენი შეფუთული კრემლში დადგმული სოლოლაკში რომელიც გადმოვიდა ჩვენ ახლა ის ტრუას ცხენი უნდა შევფუთოთ ისე საიმედოდ რომ ვერასოდეს იქიდან ქვეყნის დამანგრეველი ძალა ვეღარ გადმოძვრეს ეს რა თქმა უნდა რუსეთმა იცის რომ პრაქტიკულად საქართველო ოკუპირებული და ანექსირებულია მთლიანად. პოლიტიკაა მთავარი, ხო სახელმწიფოს თუ არ აქვს დამოუკიდებელი სუვერენული პოლიტიკა, სუვერენული ხელისუფლება არ ყავს, აი ესეთი უსახო ოკუპანტისგან გამოგზავნილი ადამიანებით გავისო ხელისუფლების დამოუკიდებელი აღარ არის. თორემ საბჭოთა კავშირის კონსტიტუციაში ეწერა, რომ მოკავშირე რესპუბლიკები დამოუკიდებლები არიან, სუვერენულები არიან, საერთაშორისო სამართლის სუბიექტები არიან და მეცაც გეტყვით, ბელარუსს და უკრაინას გაეროში გენერალური ანსამბლების სესიაზე საკუთარი დელეგაციები ყავდათ, როგორც დამოუკიდებელ სახელმწიფოებს. მაგრამ იყვნენ დამოუკიდებლები. აი ესე ვარ ჩვენ. დამოუკიდებლობა ჩვენ ხელახლა გაგვიხდა მოსაპოვებელი და სახელმწიფო ხელახლა გაგვიხდა ასაშენებელი და ეს დაიწყება ძალიან მალე. დაიწყება ჩვენი ხალხის დიდი გმირობით, ენერგიით და ეს დღეს გამარჯვებასაც სიმბოლოა. ყავთ თუ არა მიზანში ამოღებული თქვენი აზრით საბოლოოდ ახლა ჩვენ ვისმენთ თემი უწყვეტი ჯაჭვია მკაცრი განცხადებების. გუშინ ალბათ იმიტომ ვერ შედგა ჩვენი შეხვედრა რომ დღეს კარგი ამბავით მოსულიყავი ჩვენმა მეგობარმა მაიკ კანავემ კახასიდან ცნობილმა რესპუბლიკერმა კონგრესმენმა კონგრესის აგრარული კომიტეტის თავმჯდომარე დაზვერვის და შერეღების კომიტეტების წევრი კი ეს არის ესეთი რო ვთქვა გვარდიელი ძველი კონგრესმენი შეასრულა ჩემთან შეხვედრის დროს მოცემული პირობა და ყველაზე კრიტიკულ მომენტში ისევე დაგვიდგა გვერდში როგორც აი ჩვენი მეგობრები კრუზი, რიში, მალინი, სტიუარტი, სხვა კონგრესმენები, სხვა სენატორები უკვე რამდენიმე ათეულია, უკვე აქედან ნახევარი პირადი კონგრესმენების გვარებიც გისწავლიათ ყველა რამდენი. ხო, არ ვიცოდი პირადად ვიცნობ და უკვე 8 წელია გვაქვს ჩვენ კონსულტაციები იმის თაობაზე, როგორ გადავარჩინოთ საქართველოს და გამოვგლიჯოთ რუსების კლანჭებს და აი ახლა უკვე დადგა მოქმედების დრო. ასეთი კარგი ფონი საქართველოს არ მარტო შიგნით, როდესაც ოპოზიცია სრულად გაერთიანებულია საერთო მიზნისაგან, ეს არ მოხდა საქართველოს განვითარების არც ერთ ეტაპზე 20-იან წლებში ოპოზიციის პარტიების დახლეჩილობამ გამოიწვია ბევრწილად რუსული ოკუპაცია და დამოუკიდებლობის დაკარგვა 90-იან წლებში პარტიებს შორის ატეხილმა წინააღმდეგობამ გამოიწვია გადატრიალება სამოქალაქო ომით ამდენი მოვლენები 2012 წელს პარტიებს შორის არარსებულმა ერთიანობის არარსებობამ გამოიწვია ოლიგარქიის მოსვლა და დღეს დაბრძენებული პოლიტიკური სპექტრი წარსულის მწარე გამოცდილებით ზის საერთო მიზნის მისაღწევად ერთად ეს დაინახეს ჩვენმა უცხოელმა მეგობრებმა, მთავარმა სტრატეგიულმა მოკავშირეებმა, შეერთებულმა შტატებმა და რიგი დგა კონგრესმენების, სენატორების რომ ხარი დაგვიჭირონ. ეს არის ძალიან დიდი ლაშქრობა, შიდა და გარე საქართველოს გადასარჩენად. აი ეს მიზანში ამოღება რა საფრთხეს უქმნის ივანიშვილს და ეშინია თუ არა მას ამის რეალურად ის არის რეალური კანდიდატის სანქცირების, მისი ქონება უკვე სანქციების საფრთხის წინაშეა, დამერწმუნეთ რომ შეერთებული შტატების ფინანსთა სამინისტროს უცხოური აქტივების კონტროლის სამმართველოში უკვე მიდის მუშაობა იმისათვის რომ სრულად ადგინდეს მისი საბანკო ანგარიშები გახსნილი ჩვენი ხალხის ჩვენი შვილების, ჩვენი მომავლის დაცვის ხარჯზე, შევსებული აფეთქებული საღდრისით, შევსებული ნავთობითა და გაზის კონტრაბანდით, შევსებული ბიტკოინების ბიზნესით, შევსებული კაზინოების ბიზნესით, შევსებული ნარკოტრაფიკით, იარაღის კონტრაბანდით. ეს ყველა უბედურება მის თავს არის. ახლა ანგოლაში გაიტანა 1 მილიარდის იარაღი და 1 მილიონი კაცი მოკლა იმის იარაღმა. რამე ახალ სხვაობა მის შემოქმედებაში და ნარკოტიკების დათესვას აგრუპირდებოდა პლანტაციების სახით და 500%-იან მოგებას. ამიტომ ეს ანგარიშები და მისი ოფშორული პარამეტრები არის შესავლილი და ერთ წამში შეიძლება მოხდეს ისე რომ დაიბლოკოს მისი ყველა ანგარიში და ის დაჯდეს ქაშვეთან სამათხოვროდ ქართული ხალხი ძალიან კეთილია ალბათ რაღაცას მიუგდებენ მაგრამ ამას ვერ მოასწრებენ ვინაიდან მას სიხელოდება წინ ესეთი
მძიმე ცოდვები ხო ყავდა ჩვენ ღვთისმსხურიდან გადავარდნილი მართველები ახლა აღარ მინდა დასახელება აი ყველა ერთად რო შეკრიბო და კიდე იმნაირები 100 დაამატო 100 წელი ხო ეს გადაწოლის მაინც იმიტომ რომ ეს იყო ჯერ ფსიქოლოგიურად გაანადგურა ერი რომელსაც დახპირდა ყველაფერს და ყველაფერში გადააგდო მან ჩამოშალა სახელმწიფო მან მოსპო სასამართლო ხელისუფლების ჩანასახი მან მოსპო თავისუფალი არჩევნები მან გააპარტახა საპარლამენტო ინსტიტუტი რომელიც არის ერის სახე მან გადააქცია მთავრობა საკუთარ ბიზნეს კორპორაციად ქართულ ბანკის გაგრძელებად მან გადააქცია სახელმწიფო ხელისუფლების ყველა შტო პრეზიდენტი პრემიერი პარლამენტის თავმჯდომარე უსახო ერთუჯრედიან ამებებად იმ ქვეყანაში სადაც პიროვნებები გრიალებდნენ ყოველთვის პიროვნებები იბადებოდნენ და იშვებოდნენ რომელიც არ მარტო საქართველოში ახდენდნენ თავისი ინტელექტის ასე ვთქვათ განივრთებას არამედ მთელ სოფლიოში ახდენდნენ სოფლიო წესრიგის დამყარებას აღარ მინდა გვარები ჩამოთვალო ზოგი მოწონთ ზოგი არ მოწონთ მაგრამ საქართველო იყო ინტელექტის და კადრების სამჭედლო და ეხლა დინარაძეს უსმენ ნაცვლიშვილს ჰეროინით რომ მაგრად ჩაბუჯბუჯდება და გამოადა ერთხის უფროს ეხლა ესე თქვი იმას რა ქვია თალაკვაძეს გუში რომ ხაბატონის სანდრას პორტფელი დაკონდა და დღეს გამოდის ნაცებთან მებრძოლი და მე გამოდივარ ნაცებთან შეკრული მაშინ როცა იქ დაიბადა კაცი ლამის და იქ აიდგა ფეხი და იქ ჭამდა პურს ხო აი ეს რა ქვია კიდე ეს დანარჩენები ვინც არის აღარ მინდა გვარები დავასახელო ახლა პირადად არ მინდა ვინმეს ვაწყენო მაგრამ როცა ვხედავ რომ ჩემი ქვეყანა ეღუპება და ჩემი სახელმწიფო ისპოვა მათი მოქმედებით ვიძულებო რომ ხანდახან უკვე პერსონალზე გადავიდე თუმცა ვიმეორებ ეს არის სისტემა დანაშაულებრივი რომელიც შეიქმნა ვიმეორებ კრემლის დაკვეთით კრემლის ორგანიზებით მათი ფინანსებით და ჩვენ აი ისევე უნდა განვიწმინდოთ ამ პრობლემებისგან როგორც ჩვენი წინაპრები ამას ახერხებდნენ ბასიანიდან დიდგორიდან მარტყოფიდან და თქვენ აი რითაც მოდიოდი დღემდე ეს არის ბრძოლა უკან დაუხევლობა და მტრის მოცილება ეს მტერი შეიძლება იყოს შინაგანი სახით შინაური სახით ნიშნულობა არ აქვს მტერი არის მტერი მაგრამ ის იმართება იქიდან რასაც ხო, აი საინტერესო გუშინ გასულ კვირას, როდესაც აი ეს ანგარიში გამოქვეყნდა 13 რესპუბლიკელი კონგრესმენს, რომ ძალიან აანერვიულა, იმიტომ რომ ზალკალიანმაც თვითონ თქვა, რომ ამ მეტად მნიშვნელოვან ანგარიშში როგორ მოხდაო ეს ერთი ფრაზა ივანიშვილზე, რომ ის არის მოკავშირე ვლადიმერ პუტინის და რუსეთის სასარგებლოდ საქართველოს დესტაბილიზაციაში ჩართული. აი ამაზე მე ამაზე უფრო მკაფიო შეფასება შეუძლებელი. დესტაბილიზაცია, როდესაც ჩვენ მტერს აღობინებ ტერიტორიებს და ხმას არ იღებ და ერთ საჩივარს არ შეიტან გაეროს უშუალოდ საბჭოზე და ერთ საგანგებო სხდომას არ მოუწევინებ. მეტი არის დესტაბილიზაცია, როდესაც ხალხს უმუშევრად დატოვებ, როდესაც ბიზნეს მოსპობ და საკუთარ ბიზნეს გაალაღებ მხოლოდ და მხოლოდ, როდესაც ხალხს აიძულებ წავიდნენ ქვეყნიდან ევროპაში იშოვონ სამუშაო და აქ მარტო შენათესავებს ასაქმებ, როდესაც ბანკებში დაწესებულია 20-15%, როცა ყველა წაგებაზეა მარტო მისი ბანკი ამოგებაში, დემოკრატიული პროცესები მოკვდა ქვეყანაში, ნუ ეს არის ყველაზე მთავარი და როდესაც ხალხი გარბის ქვეყნიდან და მის ადგილზე სახლდება არაბი, ირანელი და სხვა ეთნოსები, როდესაც კრიმინალი ყვავის, როდესაც ნეპოტიზმი დაკანონებული მოვლენა, როდესაც არც არჩევნებია ვიმეორებ, არც სასამართლო ხელისუფლება, არც ეკონომიკა. აბა, მეტი დესტაბილიზაცია რა არის? ეხლა ატომურბომს ვერ დაგვარტყავს თავზე რამენაირად ჯერჯერობით. სხვა კითხვა, აი მის შემდეგ უკვე დაიწყო საუბარი იმაზე, რომ შეიძლება გადაიწიოს არჩევნებმა, ანუ ის ჩატარდეს არა ოქტომბერში, არამედ დეკემბერში. ამის მიზეზი იყო ის, რომ აი ოქტომბერში შეიძლება იყოს მეორე ტალღა, იმ სოფლიოში სპეციალისტები ვარაუდობენ მეორე ტალღას. ნუ თითქოს ახლა ეს მეორე ტალღა დეკემბრამდე არ გაგრძელდება, იმიტომ რომ დეკემბერში როგორც წესი ბევრად უფრო პრობლემებია ვირუსები. მაგრამ ამას დაამთხვიეს, ანუ ამ კრიტიკას დაამთხვიეს მსჯელობა იმაზე, რომ აუცილებლად გადაიწევს თუ შეიქმნეს შესაბამისი ეპიდემიოლოგიური სიტუაცია და გამოაცხადებს ხელისუფლება საგანგებო ვითარებას. პირველ რიგში ყველაზე საშიში ვირუსი ჩვენ ყავს ბიზნესმენი. ფაქტობრივად ივანიშვილმა მოკავშირედ გამოიყვანა კორონავირუსი არის მისი ხა რუსეთთან ერთად მისი მთავარი მოკავშირე შიგნით არის ვირუსის სახელით და ადამიანების ჯანმრთელობაზე ზრუნვის სახელით მას შეუძლია დემოკრატიული პროცესები მთლიანად შეახერხოს. ესე იგი მას შეუძლია ისაც თქვას და უკვე თქვეს ეს ოფიციალურად რომ აი ეს ვირუსის ნაკლები გავრცელება და ნაკლები მსხვერპლი ჩვენი დამსახურებაა. ესე იგი აი ხო, ეპიდემიოლოგიურმა სამსახურმა იმუშავა კარგად, კი ბატონო, ნამდვილად იმუშავა კარგად. ვიცი დონე ხო ამ ქვეყნის და მისი განვითარების ეკონომიკური, სოციალური და გარდა ამისა ჩინეთის მეზობელია მრავალათასიანი კილომეტრი აქვს საერთო საზღვარი ჩინეთთან. სულ 194
ფაქტია ვირუსი დაავადების. და არც ერთი გარდაცვლილი. ეს მონღოლეთის მთავრობის დამსახურება? სინგაპურში სხვათა შორის აქვს მთავრობის დამსახურება, რომელიც ჩინური სახელმწიფო საერთოდ არ არის. ეპიდემიოლოგებს მე რო პატივისცემ და ექიმებს ეს კარგად იციან, ჩვენ ვართ ექიმების და პედაგოგების პარტია, ჩვენი დაარსება სწორედ მათი ინტერესების დაცვაზე იყო ორიენტირებული და მე მინდა ძალიან დიდი იმედი გამოთქვა, რომ ჩვენი ეპიდემიოლოგიური ინფექციონისტი ექიმები, რომლებსაც ყველა ძალიან დიდ პატივს ვცემ და მოუთმენად ველოდებით მათ გამოჩენას, რომ კარგ ამბავს გვეტყვიან, არ აყვებიან სახელმწიფო ბერკეტებს და დავალებებს და არ გააბუქებენ მდგომარეობას ისე, როგორც ხელისუფლებას აწყობს. და ობიექტურები იქნება. გაბუქება რას ნიშნავს? ან უნდა მიუშვა ეპიდემიოლოგიური სიტუაცია და არ გააკონტროლა და მიუშვა თავის ნებაზე, რომელიც შეიძლება ერთ დღეს ისე აფეთქდეს, რომ თან ჩაიყოლოს ეს ხელისუფლება. არ დავაბრალოთ ახლა შეთქმულების თეორიათა პროპაგანდა, ეს არის შოულებრივი ვირუსი. ვიღაცას აწყობდა გლობალურად თუ ყველამ გამოიყენა თავისებურად ამის გაბუქება. ამიტომ მე მაინტერესებს არჩევნების გადადება. ეს შოულებრივი გრიპით იხოცებოდა მილიონობით ადამიანი დედამიწაზე ისტორიულად, ოფიციალური სტატისტიკით, ასე გაგრძელდება, სანამ კაცობრიობა იარსებებს, ვირუსები იქნება, გრიპები იქნება, მაგრამ ორფეხა ვირუსები უნდა მოოსპო და ჩავწვათ იქ, საიდანაც წარმოიშვნენ. ორფეხა პოლიტიკური ვირუსი. ეხლა ჩემი კითხვა, ვირუსს ვერ შევთანხმდებით, რომ ეს ჩვეულებრივი გრიპის ვირუსი შეიძლება არ არის. შოულებრივი ვირუსია, გრიპის ვირუსია. ვირუსი არის უფრო რთული. იგივე კორონავირუსია, ვიჩი ერთი. კორონა იგივე, თქვათ ის ღორის გრიპი, კორონა ის კატნის გრიპი. ნუ განვითარდა უფლება, ახლა ვირუსის განვითარდეს, ხო? ხაჭაკი ვითარდება, ბანდიტი ვითარდება. გამორჩეული პანდემია თავისი მასშტაბებით. მოკლედ, მე სხვა შემირმარცხმენით ეს არის გაბუქებული პანდემია, რომელიც აწყობდა რაღაცა ძალებს, მაგრამ ეს სხვა საკითხია, სხვა თემა. არაფერ შუაში ივანიშვილის სწორი პოლიტიკა, რომელმაც ჯანგანადგურებად გადააქცია ამ საკითხთან არ არის. მადლობა ჩვენს ექიმებს, რა თქმა უნდა. აწყობს თუ არ, მოდი ესე ვთქვათ, რომ ხელისუფლებამ რადგან დაიწყო ამაზე ლაპარაკი და იმედმა უკვე, იმიტომ რომ იმედის სიუჟეტოს, კვირის სიუჟეტი. ამ იმედს უნდა ერქოს უიმედობა და ეს იქნება სწორი. ალბათ საწყალე ბადე-ბადაგაშვილი საფლავში გადატრიალდა უკვე, როცა ხედავს როგორ დაუთმო მისმა ოჯახმა ნალოლიავები იმედი ქართველ ხალხზე ნაჩუქარი აი ამ პარაზიტს, აი ამ ტრუასხენს კრემლიდან. ხო, მოკლედ იმედიც მიხა სიუჟეტები და ტელევიზიის გამო კი რაღა მოკლეს, მაგ ტელევიზიის დაცვის გამო 2007-ში სხვათა შორის. რა გეგმები აქვს ხელისუფლებას ამ ტელევიზიიდან ვიგებთ კარგად და მას სურს არჩევნების გადადება. ანუ უკვე დაიწყო ნიადაგის მომზადება. ეხლა თუ თქვა რომ არჩევნები უნდა გადავდოთ, საგანგებო სიტუაცია უნდა გამოვაცხადოთ ოქტომბერში, რა სტრატეგია შეიძლება ქონდეს ოპოზიციას? მე შემიძლია მთელი პასუხისმგებლობით მოგახსენოთ, რომ არჩევნების გადადების შემთხვევაში არჩევნების გადადება თქვენი აზრით. ეხლა ხედავს რომ კუთხეშია მიმწვეული გასაქცევის არსად არა აქვს. ვერც ოკეანის იქით გაიქცევა, ვერც ოკეანის აქეთ გამოიქცევა. ეხლა თუ გონია რომ რუსები გადაყვებიან, რუსებმა აიღეს და ყველაზე დიდი მოკავშირე თავისი ერიხ ჰონეკერი, გერმანიის დემოკრატიული რესპუბლიკის ლიდერი, რომელიც იმალებოდა ჩილის საელჩოში, მოსკოვში, გერმანიის მართლმსაჯულებისგან, როცა გაერთიანდა ქვეყანა, გადასცეს გერმანიის მართლმსაჯულებას. რუსმა არ იცის ახლობელი და შინაური. იმან იცის იმპერიული ინტერესი. იმპერიული ინტერესებში ჯდება, გასწირავს ყველას და ყველაფერს. ამიტომ იქაც არ მიეცვლება. ანუ გასაქცევის აღარ აქვს და ეხლა აი გამწარებული კუთხეში მიმწვეული ტურა თუ გელს ვერ შევადარებ კეთილშობილი ცხოველია, აი იმაზე უარეს მდგომარეობაშია და შესაბამისად სინჯავს სიტუაციას, რომ აი რა მოხდება თუ გადავდე. მე შემიძლია მთელი პასუხისმგებლობით მოგახსენოთ. შეიძლება ისეთი ვარიანტიც, რომ თუ თქვა და ოპოზიციამ დაიწყო არ უნდა გადავდოთ ამაზე, გადმოწიონ აქეთ და ოპოზიცია მომზადებელი შეხვდეს არჩევნებს. განიხილავთ ასე ვარიანტს? ორივე შემთხვევაში ის არჩევნებს გადაძდებს იქით თუ გადმოსდებს აქეთ, დაუყოვნებლივ მიიღებს სანქციებს შეერთებული შტატების ფინანსთა სამინისტროდან. როგორც კი არჩევნების ჩატარების ვადას შეეხება. ამ მოტივით ამერიკის საპრეზიდენტო არჩევნების ნოემბერში რო ტარდება, უნდა გადაიდოს და უნდა გამოეცხადებინა ახლა ტრამპს, რომ შეიძლება ჩვენ არჩევნები გადავდოთ, იმიტომ რომ რაღაცა ბაიდენის რეიტინგები არ მომწონს ან ბაიდენს მოითხოვა. გამორიცხულია. არჩევნების გადადებას ვერ ეღირსება, როგორც საკუთარი ყურების ნახვას უსარგოთ. თუ ამას გაბედავს, მისი ფინანსური ჩვენგან წაგლეჯილი მთელი სიმდიდრე იქნება დაუყოვნებლივ სანქცირებული. ამას ვეუბნები მე როგორც პოლიტიკოსი და როგორც იურისტი, რომელმაც ვიცი რა ხდება ქვეყნის თავს, მის თავს და აი მის კრიმინალურ ანგარიშებში და ჩვენი მეგობრების ასე ვთქვათ სტრუქტურებში, რომლებიც უკვე სწავლობენ მისი სიმდიდრის წარმოშობის კრიმინალურ როგორც კი ამას დააპირებს ამერიკელებს და დასავლეთ პარტნიორებს საუკუნეობრივ ამუშავდება სანქციები, რა თქმა უნდა, ეს უკვე არა მიმართვა რა თქმა უნდა.
ასეთი რამე არ თქვა თქვენს რომ ეპიდემიოლოგიური სიტუაცია ისეთია რომ ვერ ვატარებ და ეპიდემიოლოგიური სიტუაცია ასე ხა სწორედ ეს თქვი რომ ჩვენი ექიმების ჯგუფი ვინც ინფექციებთან მუშაობს და ფაქტურად დაავადებულებთან მუშაობს და გმირები არიან იმითაც რომ აი რამდენი ექიმი დაგვეავად და ხო იმიტომ რომ უშუალო კონტაქტი აქვთ ხო მათ არ უნდა აყვნენ და სტატისტიკა არ უნდა შევხამოთ იმ სიტუაციას რომ თქვა აი კონგრესში მიიღებენ რაღაც რეზოლუციას ივანიშვილის წინააღმდეგ და უცბად ცხადდება რომ აი კიდე ბოლნისის რაიონში ერთი ყოფილა კიდე დაავადებული იმით ან გარდაიცვალა ამით დაავადებული კონკრეტული ადამიანი და კორონათი გარდაიცვალა ამ დროს მას 4 ინფარქტი ჰქონდა გადატანილი 2 ინსულტი და პლუს ამას 4-ვე სარქველი დაზიანებული და იყო 90 წლის ასეთ მოხდება ორპირი ქარითაც მოხდება ჩაულებრივი სურდოთიც და ყველაფერით ანუ არ უნდა შევუწყოთ ჩემო ძირფასო ექიმებო არა შეიძლება არ დავეთანხმოთ მაგრამ დაკავოთ ასე ეს საკითხი თქვენ ისეთ ჩინური ჩინური არ ვიცი ხო ამის მიუხედავად ის მაინც არსებობს როგორც ენა ხო ამიტომ შეიძლება არ დავეთანხმოთ მაგრამ ის რეალურად არსებობს რა მგონია სწორი ანალოგია იყოს ფიქრობს ამ შემთხვევაში კარგი ბატონ შალა დიდი მადლობა რომ ვიყავით ჩვენთან ერთად თქვენ ძალიან დიდი მადლობა ეკა ძალიან დიდი მადლობა ჩემო საქართველო იმისათვის რომ უძლებთ აი ასეთ დღეებს და ეს კიდევ ერთხელ მიმტკიცებს რწმენას რომ ჩვენ ჩამოშლილ სახელმწიფოს ავაშენებთ ჩვენ ყველა უმუშევრს მივცემთ სამუშაოს ყველა უმუშევრად დარჩენის ვისაც ჯერ ვერ მივცემთ სამუშაოს უმუშევრობაზე კომპენსაციას დავუნიშნავთ პენსიონერებს გაუორმაგებთ პენსიებს აღგზავნოთ ბანკებიდან 7-5%-ზე მეტი სასხების გაცემას და ასეთი ბანკები დაიხურება დავხურავთ კაზინოებს სადაც ჩვენ ახალგაზრდობას აფუჭებენ და ამდენი უბედურება მოაქვს ჩავკეტავთ ირან არაბულ გზებს საქართველოში ჩამოსასახლებლად დავამთავრებთ ოლიგარქის ბატონობას ქართულ პოლიტიკაში განათლება უმაღლესი ჩათვლით იქნება სრულად უფასო ბიუჯეტიდან დაფინანსებული კურნალობა იქნება სრულად ბიუჯეტიდან დაფინანსებული და საქართველოს და ქვეყნის სიმდიდრეები იქნება თქვენი და არა 3%-იანი მმართველი ოლიგარქის რომლებიც გადაიქცენ არა მარტო პარაზიტებად არამედ სამწუხაროდ რუსეთის საოკუპაციო რეჟიმის გაგრძელებას ძალიან მოკლედ შეინარჩუნებს თუ არა ოპოზიცია მიუხედავად იმისა რომ პრობლემები არსებობს მანდატებთან დაკავშირებით და მიდგომებთან დაკავშირებით შეინარჩუნებს თუ არა თქვენი აზრით ოპოზიცია ერთიანობას მოკლედ მიპასუხებს არა მარტო შეინარჩუნებს არამედ გამარჯვებას დროშას აიტანს მთაზე და მე აი დღეს სამართლიანად ვამოყობ რომ ვარ ქართული ოპოზიციის წევრი ამ ისტორიულ ეტაპზე და თქვენს ოფისში მნიშვნელოვანია რომელ ოფისში იქნება მთავარია სული და ის ერთიანობა რაც საერთო მიზანთან გვაკავშირებს კი ბატონო ძალიან დიდი მადლობა ბატონ შალვა ეს იყო შალვა ნათელაშვილი როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო დიდი მადლობა და თქვენ დამსახურებით საინტერესო არა ჩემს გარეშეც საინტერესო ხართ თორნიკე გორდაძე ბათუ ქუთელია ზაზა მამულაიშვილი გვეყოლება ცოტა ხანში თუმცა მანამდე ეკა ბესელია ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში გაბატონო ეკა მოგესალმები დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად პირველ რიგში გესმით ჩემი კი მესმის აღამშვიდობის მოგესალმებით ეკა და თქვენც უსმენთ ეთყობა ბატონ შალვას ისეთი სახე გაქვთ გაღიმებული აღამშვიდობის კი მეტყობოდა ხო მოგესალმებით ბატონ შალვა მე თან განწყობაზე დავდები გელოდებით ბატო არ დადის ოფისში არა როგორ არა სხვადასხვის დაარსების დღიდან ყველაზე დისციპლინირებული ქალბატონია ჩემზე დისციპლინირებული ძალიან დიდი მადლობა მოდი ეხლა და მიხვა მაგრამ დავუბრუნდეთ მძიმე თემას გიორგი გაბუნიას შეკვეთილი მკვლელობის მცდელობას და ამ მოტივით აყვანილ რუსეთის მოქალაქეს თქვენ როგორ რეაქციას ელოდით საქართველოს ხელისუფლებისგან და იყო თუ არა გამართლა თუ არა თქვენი მოლოდინი ეკა პირველი რაც მინდა აი ამ საქმესთან დაკავშირებით თქვა ეხა გუშინ მქონდა ესეთი რეაქცია არ ველოდი მართლა ყოველთვის იყო ძალიან მოულოდნელი ამბავი ძალიან ისეთი ემოციური და დღეს უკვე ამ ამბიდან ან როგორც კი გავცელდა ინფორმაცია ამ ადამიანის დაკავების თაობაზე რომელის ვინაობის დადასტურება მოხდა მაგრამ ბევრი ინფორმაცია მაინც არ იყო ოფიციალური უწყებიდან რომელმაც გაავრცელა დღის ბოლოს განცხადება ყველაზე ნიშანდობლივი იყო ეხლა მე ვუსმენდი თქვენს მიმოხილვას როგორ შეიცვალა დილიდან დღის ბოლომდე რიტორიკა გზავნილები და როგორ ემთხვეოდა ეს გზავნილები უკვე რაღაც ვერსია რომელიც შემუშავდა საშინაო თუ საგარეო პოლიტიკურ დღის წესრიგს ჩვენი ჩრდილოელი მეზობლის
და რა არის ყველაზე შემზარავი ამ ისტორიაში? ერთი დღეა ჯერ კიდევ სულ გასული ამ ადამიანის დაკავებიდან და ჯერ გამოძიებას ოფიციალურად არ უთქვამს. კონკრეტულად რა არის დადასტურებული, ნამდვილად არის თუ არა ეს ადამიანი დაკავებული გიორგ გაბუნიას განზრახ მკვლელობის მცდელობის მომზადებაზე თუ რაღაცა. რომ განზრახ მკვლელობის მცდელობით მოტივით დაკავდა ეს ადამიანი, მაგრამ სახელი და გვარი ვისი განზრახ მკვლელობა და შეკვეთილი არ უთქვამს. ჯერ ბუნებრივია, ჯერ ერთი დღის 24 საათის განმავლობაში შეუძლებელია გამოძიებამ თქვას დადასტურებულად მოტივი და მიზანი და დღეს პოლიტიკოსები ქართული ოცნებიდან ბოლოს კი დაწყებული არ ვიცი ვინ იყო კიდე ვისი დამთავრებული ოხანაშვილით ზურაბიშვილის მათ შორის ყველა ხო, ყველაზე მძიმე მოსასმენი რა არის და ყველაზე უგუნურება რა არის, რომ უკვე დადასტურებულად ამბობენ ვერსიას, რომ მიზანი იყო, რომ აი დესტაბილიზაცია მომხდარიყო იმ პარტიას, რომელსკენაც არის მიმართული ახლა ეს ბრალდების ვექტორი, რომ უნდა და არეულობა და ასე შემდეგ, ანუ გამოძიების ნაცვლად დასრულებული ლექსიკონით გვესაუბრებიან პოლიტიკოსები ქართული ოცნებიდან, პოლიტიკოსებიც არ არიან, ნუ დეპუტატები ქართული ოცნებიდან. ეს აი პარალელი უცებ გამახსენდა ხა რამდენიმე ამბავი, რაც ხდებოდა ბოლო აი ამ ერთი წელიწადნახევრის განმავლობაში, რომ ამბავი არ არის მომხდარი და უკვე როგორც დადასტურებული ფაქტი მიზნის, ესე მიზეზობრივი კავშირის და შედეგების სწავლობაზე კეთდება უკვე პოლიტიკურ გზავნილებში. ეს იმდენად უნიჭო და ხელოვნურად კეთდება და იმდენად უკვე ერთი და იგივე ხელწერაა, რომ აი არ ვიცი რა გითხრათ რა, არც დამრიგებელი დგას თავის სიმაღლეზე, არც ის ლობისტები, რომელიც რა ვიცი ძალიან ბევრი არიან, როგორც ვიცი და მუშაობენ. მოკლედ ყველას რაღაცა აქვს ერთი უბედურება ამ ქვეყანაში, რომ ვერაფრით ვერ გააცნობიერეს, რომ ეს არის უდიდესი შეცდომა, როდესაც არც გამოძიებას აცლით, თუნდაც ტენდენციურს, რომ რაღაცა მაინც გითხრას ჯერ და ნუ აღარ არის ლაპარაკი ხა სასამართლომდე ამ საქმის მიტანამდე, იმიტომ რომ სასამართლო საერთოდ პოლიტიკურ დებატებში არის ხოლმე ასე დროს ჩართული და ცოტა ხნის წინ შეწყდა სხვათა შორის მოსამართლეების ეთერებში სირბილი, თორე ისინი ჩვეულებრივი ესე პოლიტიკოსებით მონაწილეობდნენ დებატებში. აი მე არ მინდა კონკრეტული საქმეების გახსენება, მაგრამ სცენარი არის იგივე, დააბრალე, ანუ გადადი შეტევაზე და წინასწარ გამოაცხადე ვერსია, რითიც გინდა რომ დასრულდეს ეს. მოხსნა ყველანაირი რეკორდი და თქვა, რომ აი გვარამია დამნაშავე, გვარამია იცოდა, მაგრამ არ გააფრთხილა სუსიდან, მაშინ როდესაც გვარამიამ თქვა, რომ სუსიდან იცოდა ეს ინფორმაცია, საქართველოს უსაფრთხოების სამსახურიდან გამოჟონა მასთან ამ ინფორმაციამ, რომ არ გააფრთხილა გაბუნია და ანუ თურმე ინტუიტიურად უნდა ვიგრძნოთ, რომ გვარამიას აწყობდა გაბუნიას. აი ამ არ ვიცი, აი ამაზრზენ ბოდვასაც კი კადრულობენ და აი რა მიზანი აქვს ამას. შემდეგ ეს ბოდვა რასაკვირველია გამოიყენა რუსულმა მედიამ, ხო? რუსულმა პროპაგანდამ გამოიყენა კიდე სხვა დაქირავებული ექსპერტები. არა, ეს ახლა დამთხევა ძალიან უცნაურია, რომ დამთხევა წყალებში, ამიტომ ხო, რა თქმა უნდა არ არის ეს დამთხევა და არ არის შემთხვევითი ამბავი. უბრალოდ ის რომ არ ყოფნით იმ გონიერება იმისა და სუსწრაფობა იმდენად შორს არის წასული, რომ უბრალოდ არც აცლი საგამოძიებო ორგანოებს გუშინ დღის ბოლოს რომ განცხადება გაავრცელა უსაფრთხოების სამსახურმა და თქვა, რომ მოდი მოერიდეთ ამ ინსინუაციებს და სხვადასხვა ვერსიები არ აზიანებს გამოძიების ინტერესებს, დღეს გამოდის უკვე პოლიტიკური შემადგენლობა მართველი პარტიის და უკვე დამთავრებულად ყვება რა იყო ამ ყველაფრის მიზანი, მოტივი, ვინ რომ იქეთ არიან ადამიანები პასუხისგებაში მისაცემი და ასე შემდეგ. ნუ რამდენი საათი დაჭირდებათ რომ თქვა, რომ ნაციონალური მოძრაობა იდგას. აი ამ წუთიდან რამდენი საათში იტყვია, რომ ნაციონალური მოძრაობა. უკვე ითქვა 24 საათში ეს ითქვა უკვე და უბრალოდ პარალელებს რომ ვავლებ აი რაღაც საქმეებთან და რომ ახსენდება
ეს ხელწერა როგორც ჩანს უკვე არის როგორც ფორმულა აღებული იმისთვის რომ ასე ოპერირებდე კრიტიკულ სიტუაციებში და ეს არის პირდაპირ ეს ფორმულა ამართლებდა და ფიქრობთ რომ კიდევ გაამართლებს ისინი იმიტომ რომ ისინი ფიქრობენ რაც ამართლებს მოდით გამოვიყენოთ ისევის რატო რაღაცა შევიწუხოთ თავი და რაღაცა რთულ ვერსიებზე რატო ვიფიქროთ აი ფორმულა დააბრალე ყველაფერი ნაციონალურ მოძრაობას და ნაციონალური მოძრაობა არის ყველა ოპოზიციაში ვინც არის ნუ ალბათ თქვენც ნაციონალური მოძრაობა ხართ ალბათ ესე მოგიხსენიებენ ალბათ ყველა ნებისმიერი ვინც არის ოპოზიციაში ყველა ნაციონალური მოძრაობა და სტრატეგია არის ეს დააბრალე ყველაფერი ნაციონალურ მოძრაობას თქვი რომ მას სურს დესტაბილიზაცია და მოიგე ასე არჩევნები ანუ ეს ფორმულა მუშაობდა ყოველთვის აი ეხლა თუ აქვს შანსი ამ ფორმულას რომ იმუშაოს ყველაფერს ხო აქვს თავის დასაწყისი და თავის დასასრული და ყველაზე აი როგორ გითხრათ აი ყველაზე დიდი ჭეშმარიტებაც კი რაც შეიძლება არ იყოს აბსოლუტურად აი არავის არ უნდა იყოს სადავო ისიც კი გაცუდება აი მუდმივად როგორც კი მას ესე ყალბად ეხებით ეხა ვერსია თუ ფორმულა რასაც იყენებს პარტია ეხა აი ამ განსაკუთრებით კრიზისული ფაზა რაც დაუდგათ ბოლო წელიწადნახევრის განმავლობაში და სულ აი ესეთი რაღაცა კატასტროფულ შესაბამებს უშვებენ ამ მეთოდის გამოყენება შეიძლება რაღაცა გარკვეულ ჯგუფზე გავლენას ახდენდეს ქართული ოცნების ამომრჩევლის მაგრამ მგონია რომ ეს ძალიან მცირე ჯგუფია გასაგებია რომ ეს არის დიდი ხნის წინ მოფიქრებული ფორმულა რომ ყველა ნაციონალური მოძრაობა ვინ ჩემ წინააღმდეგ გამოდის მე რომ ესე ვთქვათ კრიტიკული ვიყავი და წინააღმდეგ გამოვდიოდი პირველი ფრაზა იყო ნაციონალური მოძრაობის წისქულზე ასხამ წყალს ეხა ამას ვერ მიბედავდნენ პირდაპირ ვთქვათ რომ შენც ეხა მანდა ხარ მაგრამ აი მის წისქულზე ხომ ასხამ წყალს და ეხა ყველა ერთნი არიან და აი ამ მოცემულობაში ფიქრობენ რომ შეიძლება კიდევ რაღაცნაირად რა ვიცი დარჩნენ ხელისუფლებაში და ეს არის გადარჩენისთვის თუ ძალაუფლებისთვის ბრძოლა რომელიც არ ვიცი მეთოდებს იყენებს რაც ანგრევს მთლიანად სახელმწიფო მოწყობას ინსტიტუტებს იმიტომ რომ ეს აი ხა დღევანდელი განცხადებები პარლამენტის წევრის მხრიდან გაკეთებული ესეთი განცხადებები ხო პირდაპირ მტკიცებულებაა რომ შენ არც გამოძება გაინტერესებს სასამართლო ხო საერთოდ არ არსებობს და ყველა ფერზე შენ გაქვს საბოლოო ვერდიქტი გამოტანილი და ხა რა დემოკრატიაზე ვლაპარაკობ დღეს იყო ძალიან ცინიკური განცხადება თალაკვაძის მხრიდან რომ ჩვენ ტერიტორიას ჩვენ უფრთხილდებით ჟურნალისტებსო და აი ამ ეს არის ქვეყანა სადაც მოხდა ერთ-ერთი ყველაზე სამარცხვინო ლაქა ამ ხელისუფლების არის ის რომ აზერბაიჯანელი ჟურნალისტი მუხთარლი ქალაქის ცენტრიდან გაიტაცეს თავზე ტომარა ჩამოაცვეს და ეს გახდას საერთაშორისო პრესა ამაზე ლაპარაკობდა ეს იყო სტრასბურგში განხილვის საგანი და დღემდე ამბობენ რომ საქმე არის გამოძიების ეტაპზე ყველაზე სამარცხვინო რაც შეიძლება ქვეყანაში მოხდეს რომ მოიტაცონ ჟურნალისტი და ამაზე პასუხები არ აქვს საქართველოს ხელისუფლებას და დღეს ამ ხელისუფლების პარლამენტის თავმჯდომარე ამბობს რომ ამ ქვეყანაში ჟურნალისტებს იცავენ. ეს მინდოდა მეთქვა აუცილებლად თალაკვაძის განცხადებასთან დაკავშირებით. ეხლა მინდა გკითხოთ თქვენ საქმის კურსში ხართ ბუნებრივია რამდენად დიდია ის შემოტევის ტალღა ფაქტობრივად რაც მოდის ამერიკიდან. ეხლა კიდევ ერთი კონგრესმენი დღეს ძალიან გავლენიანი შეუერთა ივანიშვილის წინააღმდეგ მიმართულ სანქციების სიას და ჩვენ ვიცით რამდენიმე დღის წინ 13-მა რესპუბლიკელმა კონგრესმენმა ანგარიში გამოაქვეყნა, სადაც პირდაპირ წერია, რომ ივანიშვილი ჩართულია რუსეთის სასარგებლოდ საქართველოს დესტაბილიზაციაში და ამიტომ მის წინააღმდეგ სანქციები უნდა ამოქმედდეს. ნუ წარმოუდგენელი ასე პირდაპირ რომელიმე მართველი, რომ მოეხსენიებინა ამერიკას, მას მერე პრობლემები არ შექმნოდა, ხო? თქვენი ძველი გამოცდილებით ამ გუნდის წევრი იყავით და ივანიშვილსაც იცნობთ, აი როგორ შეიძლება მან როგორ შეიძლება ის რეაგირებდეს ფაქტობრივად ცივ ომზე, რომელიც მას გამოუცხადა როგორც მინიმუმ ამერიკის საკანონმდებლო ორგანო. იცით რა მე არ მიკვირს უკვე რომ ამ ფაზაში გადავიდა ეს პროცესი, იმიტომ რომ მახსოვს პერიოდი, როდესაც ჯერ კიდევ ჩემი ქართულ ოცნებაში ყოფნის დროს როდესაც ჩვენი ამერიკელი პარტნიორები, მეგობრები, ლობისტები, გულშემატკივრები, რომლებიც საკმაოდ მაღალი რანგის სტუმრობდნენ ქვეყანას და ჩამოდიოდნენ, მე ყოველ შემთხვევაში რასაც ვაკვირდებოდი და ეს იყო პროცესები, რომელიც უკავშირდებოდა ეკა მართლმსაჯულების რეფორმას,
მე მახსოვს ესეთი ფრაზა, ერთ-ერთი ძალიან დამამახსოვრებელი, როდესაც აი ესე ძალიან გახსნილი ტექსტით უთხრეს ამ ადამიანებმა ერთ-ერთი ვიზიტის დროს პირველ პირებს, ყველა პირველ პირს, ვისაც შეხვდნენ მაშინ, რომ საქართველოს თემა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს თავისთავად ამერიკისთვის, როგორც მისი პარტნიორი ქვეყანა და ქვეყანა, რომლისთვისაც წლების განმავლობაში ძალიან დიდი რესურსია ინტელექტუალური, ფინანსური, პოლიტიკური ჩადებული და დემოკრატიის განვითარებისთვის, ხო? პირდაპირ დღეს აი საქართველოს საქმე, რომელიც მაგიდაზე დევს, იწყება მართლმსაჯულების რეფორმით. იმიტომ რომ ეს არის ინდიკატორი იმისა, რომ აი ქვეყანაში იყოს სტაბილურობა, იყოს სიმშვიდე, იყოს ინვესტიციები, რომ აქ ინტერესი იყოს, რომ მეტი ფული ჩაიდოს და ადამიანებმა უკეთესად იცხოვროს და ბოლოს დემოკრატია ამით იზომება. პირდაპირ და ძალიან გახსნილი ტექსტით იყო ნათქვამი, ეს იყო აი ერთ-ერთი ბოლო შეხვედრა ჩემ წამოსვლამდე, სადაც აი ეს პირდაპირ დღეს პირველი საკითხი, ეს არის მართლმსაჯულების რეფორმა და გამადიდებელი ლუპით უყურებ ჩვენ ამ პროცესს ვაშინგტონიდან. ითქვა ესე. ეს იყო ძალიან მეგობრული ნათქვამი, ეს არ იყო ესე თითისქნევით, მაგრამ ძალიან გასაგები ტექსტი. შემდეგ აი დაპირებები, რომ ეს რეფორმა ბოლომდე მივა და ასე შემდეგ და პირველი აი და ყველაზე დიდი იმედგაცრუება დაიწყო აი ამ პროცესით. სხვათა შორის, როდესაც პრაქტიკულად ჩააგდო ქართულმა ოცნებამ ეს რეფორმა. სადაც ძალიან დიდი ინვესტირება მოხდა ფინანსური მათ შორის ამერიკის მხრიდან. ძალიან დიდი წლების განმავლობაში ეკა მოსამართლეები მიყავდათ ამერიკის შეერთებულ შტატებში, ამზადებდნენ, ამეცადინებდნენ, ეხმარებოდნენ, ჩამოდიოდნენ, მიდიოდნენ, ეს არის უდიდესი რაღაცა ინვესტიცია, რაც განხორციელდა იმისთვის, რომ გემეგობრება პარტნიორი ქვეყანა და უნდა დაგეხმაროს, ჩვენც რომ გვინდა რომ მეტი ინვესტიცია იყოს ამ ქვეყანაში, რომ ხალხი უკეთესად ცხოვრობდეს, პირველი ყველა კითხულობს, როგორი მართლმსაჯულება გაქვს. რომ რამე რომ მოხდეს, ვინც უნდა გადაწყვიტოს საკითხი, ის ხომ არ არის კორუფციაში ჩაფლული. და როდესაც სასამართლოს იყიდი და კორუფციაში არის ჩაფლული იმ მართლმსაჯულებამ რა სამართალი უნდა განაჩინოს და რა უნდა დაადგინოს ქვეყანაში. აი აქედან დაიწყო ყველაფერი და აი როგორი იყო რეაქცია, იცით, აი პირველ ეტაპზე მაინც მცდელობა იმისა დარწმუნების, რომ დაველაპარაკოთ, აუხსნათ, გავაგებინოთ. შემდეგ აი რაღაცა მგონია, რომ მოგვიანებით უკვე ალბათ მე შემდეგ რაც მე წამოვედი, მგონია რომ ეს იყო ალბათ პოლიტიკა, რომ მოდი აი ჩვენ კი არ დავიცვათ თავი, იქაც შეუტიოთ. და ეს ჩანდა სხვათა შორის აი ამ რიტორიკაში, გზავნილებში, ეგრეთ წოდებულ მესიჯებში, ხო, რომელსაც ახმოვანებდნენ, ეს ცოტა შეტევითი პოზიცია, რომ თავი დავიცვათ ამით. საბოლოოდ მივედით აი აქამდე, ახლა რას თქვენ წაიკითხეთ, როდესაც საგარეო საქმეთა მინისტრი ამბობს, რომ ეს არის მნიშვნელოვანი დოკუმენტი. ხო, თქვა რომ ძალიან მეტად მნიშვნელოვანი დოკუმენტია თავად თქვა და უნდა გამოვიძიოთ ეგ როგორ მოხდა. და ამ დროს პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე იმავე დოკუმენტზე, იმავე დღეს ამბობს საჯაროდ, რომ ეს არის ლობისტების მიერ დაქირავებული ადამიანების მიერ ფინანსური ინტერესის შედეგად დაწერილი ფრაზა. კაცო, თვითონაც ხო ლობისტების მეტი რაღაც საელჩო ყავთ, უამრავი ყავთ, რამდენიმე კომპანია ყავს, საელჩო გვაქვს. უამრავი ლობისტია, არ არის ფინანსური პრობლემა, ფინანსების პრობლემა, მთელი პოლიტიკა პრაქტიკულად აი ამ ფულით ისეა გაჯერებული უკვე და იმდენად დაზიანდა მთელი პოლიტიკური ველი აი ამ ადამიანების ყიდვით და საერთოდ ამ არ ვიცი ნუ რაღაცა საშინელი სურათია, რასაც ახლა უყურებ. აიღონ და ეს ლობისტებს გადაუხადონ იმდენი მაინც რომ ასეთი საზიანო განცხადებები არ გაკეთდეს ქვეყნისთვის, იმიტომ რომ მე არ უყურებ ამას. თავისი ქონება რომ გადაიხადოს ივანიშვილმა თავი მის იმიჯს რა ზიანიც მიადგა ფაქტობრივად გაცამტვარებული ამერიკაში ამას ვეღარ აღადგენს ეს თითქმის შეუქცევადი პროცესია. მე გული წყდება ძალიან რომ ეს არ არის ეკა მხოლოდ პერსონალურად ივანიშვილის წინააღმდეგ მიმართული პროცესი და ზიანი დამეთანხმები რომ ზიანი ირიბად მაინც ქვეყანასაც ადგება. თუმცა მე მგონი ამის დიფერენცირებას აკეთებენ ამერიკაში რომ ივანიშვილის და საქართველოს მოსახლეობის ივანიშვილს დაარტყან წერტილოვანი დარტყმა მიაყენონ მას და საქართველოს მოსახლეობის ინტერესები
დაიცვან და ეკა ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ არჩევნების გადატანასთან დაკავშირებით უკვე დაიწყო ნიადაგის მოსინჯვა გასულ კვირას ჩვენ ვიცით რომ როცა გვინდა გავიგოთ რას აპირებს ხელისუფლება უნდა მოусმინოთ კობახიძეს და უნდა ვუყუროთ იმედის მთავარ გამოშვებას კვირის შემაჯამებელ გამოშვებას და ყველაფერი ნათელია ხელისუფლების გეგმების შესახებ და უკვე იმედის კვირის ეთერში დიდი სიუჟეტი პირველი სიუჟეტი მიეწყნა იმას რომ აი სავარაუდოდ პანდემიის გამო არჩევნები უნდა გადაიდოს და ის ჩატარდეს დეკემბერში და შემდეგ მომდევნო არჩევნები იქნება 2025 წელსო თუ ყველაფერი ასე განვითარდა. ანუ ერთი წლით გაიხანგძლივეს ყოფნა ხელისუფლებაში თავისი ჭყვით. და თქვენ ფიქრობთ თუ არა რომ ეს მართ ყველაფერს გააკეთებენ იმისათვის რომ არჩევნები გადაწიონ და რაში აწყობთ ეს არჩევნების გადაწევა? ან ხო არ შეიძლება მოხდეს აი ჭიჭინაძემ თქვა ხო შეიძლება პირიქით გადმოწიონ აქ და თქვენს რომ აი თუ თქვენ თუ აპროტესტებთ მაშინ სექტემბერში ჩავატაროთ. რა თქვენ რას ფიქრობთ როგორ უკვე? არა, გადმოწევა, ხო, მე მაქვს ესეთი ვერსია. გადმოწევა არჩევნების არის გამორიცხული ეკა, იმიტომ რომ უბრალოდ შეუძლებელია კონსტიტუციაში პირდაპირ წერია არ არსებობს. გადმოწევით ვერ გადმოიწევა, ეს არის გამორიცხული, მაგრამ გადაწევის ვერსიას იხილავენ. გარწმუნებთ, რომ ესეთი გრძელვადიანი გეგმები არ არსებობს ქართულ ოცნებაში, როგორც წესი გადაწყვეტილებები მიიღება ან 24 საათით ადრე, ან რამდენიმე საათით ადრე და ასე შემდეგ. ძალიან მოკლე ბადაში იმიტომ რომ სისტემურად ხო არ მუშაობს გადაწყვეტილების მაგრამ ეხა დაიწყეს ამაზე ლაპარაკი, ეხა რა შეჭირდებოდათ ამაზე ლაპარაკი? რატომ? იმიტომ რომ ეს არის ვერსია გეგმა B. გეგმა B, რატო არის გეგმა B? იმიტომ რომ ეხა ოქტომბერი და ზოგადად შემოდგომა მართლაც ყოველთვის გახსოვთ თქვენ ქართული ოცნების დროსაც და წინა ხელისუფლების დროსაც ყველაზე დატვირთული იყო პოლიტიკურად გამოსვლები, მღელვარება, ზოგადად ეს შემოდგომა რაღაცნაირად თითქოს კრავს თელ ამ პოლიტიკურ პროცესს და საკმაოდ მაღალია რისკი იმისა, რომ ნებისმიერი აი პატარა ასანთის გაკვრაც და შეიძლება ფეთქებად სიტუაცია იყოს. რისკი არის. ამიტომ ალბათ ვერსია შეიძლება იყოს განხილული, თან ვირუსი ამის შესაძლებლობას იძლევა, რომ საგანგებო მდგომარეობა იოლად გამოაცხადო და იქნება და გარკვეული, ესე ვთქვათ, შედეგების პროგნოზირების თვალსაზრისით ჯობდეს დეკემბერი წლის ბოლო, სადაც გაცილებით უფრო მინავლებული შეიძლება იყოს პოლიტიკური პროცესი. მე იმ ვერსიის უბრალოდ ამას ვფიქრობ ლოგიკურად, იმიტომ რომ თუ ასეთი დაშვება ხდება არჩევნების გადატანის, რა ძიმე პოლიტიკური გადაწყვეტილება იქნება ნებისმიერ შემთხვევაში, დღეს გამაოგნა რამდენიმე ჩემი კოლეგის განცხადებამ, რომლებიც ამბობდნენ, რომ მოდი აი გადავიტანოთ გაზაფხულზე. რა ვიცი, რაღაცა უცნაური ვერსიები იყო. არ შეიძლება პარლამენტმა გაიგრძელოს უფლებამოსილების ვადა, ისე რომ ამისი განსაკუთრებული წინაპირობა არ არსებობდეს, ეს არის უზურპაციის კლასიკური მაგალითი და ეს ხდებოდა, მე მახსოვს 2007 თუ 8 წელი იყო, როდესაც აი დიდი მღელვარება დაიწყო, მათ შორის იმის გამო, რომ 6 თვით გახარჯებდა პარლამენტის უფლებამოსილების ვადა. არ შეიძლება ამ გადაწყვეტილების მიღება, ამიტომ გაცილებით უფრო ეხლა მობილიზება არის საჭირო, რომ ეს საკონსტიტუციო ცვლილებები დროულად დასრულდეს და მივიღოთ, იმიტომ რომ მე ესეთი არჩევნები არ მახსოვს და ალბათ არც თქვენ ეკა ეხლა რამდენი ხანია ჟურნალისტიკაში ხართ ხო, რომ 4 თვეში არჩევნებია და 4 თვით ადრე ჩვენ ჯერ კიდევ არ ვიცით რა სისტემით ტარდება არჩევნები და ალბათ დაახლოებით 2 თვე მაინც დაჭირდება მთელ ამ ცვლილებებს და მთელ ამ პროცედურებს და პრაქტიკულად კამპანია არ ტარდება. ერთადერთი სრული კარტ ბლანში აქვს ახლა მართლ პარტიას, რომ მან არეგულიროს ეს კალენდარი ისე როგორც ეს ჭირდება. უკვე ძალიან უსამართლოა წინა საარჩევნო გარემო და მე დარწმუნებული ვარ, აი აგერ მე და აგერ თქვენ დაიმახსოვრეთ, თუ ეს კონკრეტული ფაქტორი არ იქნება ასახული ყველა ანგარიში, როგორც ყველაზე უარყოფითი მოვლენა და ყველაზე უარყოფითი გავლენა სამართლიან არჩევნებზე, რომ არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე არიციან პოლიტიკურმა მონაწილეებმა პროცესის რა სისტემით ტარდება არჩევნები. ჩვენ ახლა ვარაუდობთ 8 მანდატი იქნება თბილისში თუ 22 თუ რამდენი. ეს ყველაფერი ხო მაინც ვერსიებია. თქვენ ვისი გჯერათ, ჩააგდებს ხელისუფლება თუ გაიტანს ამ საკონსტიტუციო ცვლილებებს და საბოლოო ჯამში გამოუშვებს თუ არა გიორგი რურუასაც, იმიტომ რომ ეს არის მოთხოვნა. აი რისი გჯერათ რა გონიათ რა მოხდება?
რურუასთან დაკავშირებით სხვადასხვაშორის ვამბობდი კიდევაც რომ სწრაფად არ გაათავისუფლებდნენ, თუმცა მგონია რომ კენჭისყრის დასრულებამდე მაინც მოხდება ალბათ ამ გადაწყვეტილების მიღება, თქო ეს იყო ჩემი ვარაუდი, რომ სასამართლოს ეჩვენებინა, რომ ის თითქოს დამოუკიდებელი ამ პოლიტიკური პროცესებიდან და ამის საილუსტრაციოდ იყო ალბათ საჭირო ეს ესე ვთქვათ პატიმრობაში დატოვება რამდენჯერმე. მთელი პრობლემა ის არის ახლა ამ კითხვაზე რომ გიპასუხოთ ეკა სურათი როგორია, როდესაც ივანიშვილი არის დარჩენილი კობახიძის იმედად, იმ ადამიანის იმედად, რომელიც უბრალოდ მას ვერაფერზე ვერ შეეწინააღმდეგება და რომ იმოვიხედავ და ვხედავ რომ მას აღარავინ აღარ დარჩა მის გუნდში, რომელიც ეტყვის რომ ამის გაკეთება არ შეიძლება და მე მაგალითად ამას ვახერხებდი, როცა მას ვეუბნებოდი რომ არ შეიძლება ამის გაკეთება და არ გავაკეთებ ესეთ რამის. ამის მთქმელი ადამიანი მას აღარ დარჩა და როცა კობახიძის იმედად დარჩები, მე შეიძლება მიათეთ ჩააგდო დაპირებული საარჩევნო სისტემა, ამიტომ არაფერი არ გამიკვირდება, მას ისეთი გარემოცვა ყავს ახლა, მხოლოდ შემსრულებლები სამწუხაროდ და არავინ იმის მთქმელი რომ აი ეგ უნდა გაჩერდეთ ამის გაკეთების შემდეგ შეიძლება ეს მოხდეს არაფერს აღარ გამოვრიცხავ, ამიტომ ვარ ძალიან ფრთხილად და შეიძლება ვიღაცები ხიზიანდებიან, მაგრამ მუდმივად ვიმეორებ, რომ მე ხმას მივცემ ამ ცვლილებას, იმიტომ რომ არ მინდა დაუტოვო აი ხელოვნური საბაბი ქართულ ოცნებას, რომ უკან წაიღოს ეს დაპირებაც აი ამ სისტემის შეცვლის თაობაზე, რომელიც მას არ უნდა ნამდვილად და ეს იყო იძულებით თანხმობა. ხო, ამიტომ მე პირადად ვამბობ ძალიან მყარად, რომ ნებისმიერ შემთხვევაში უნდა მივცეთ ხმა ამ ცვლილებას, რომ დავინახოთ საბოლოო სრული სახე მართველი პარტიის ის აძლევს ამ სისტემის ცვლილებას ხმას თუ ისევ დაიწყებს რაღაცა ახალი სცენარის ძებნას. მე იმედი მაქვს, რომ ეს არ მოხდება, იმიტომ რომ ეს კიდევ უფრო დააზიანებს თელ ამ პოლიტიკურ სურათს და გვინდა რომ შვიდად მივიდეთ არჩევნებამდე და შვიდად მოხდეს ეს ცვლილებები. ნახოთ, ივანიშვილის პროგნოზირება უკვე რთულია. ძალიან დიდი მადლობა, ეს იყო ეკა ბესელია. რთულია გარემოცვის გამოც, ეკა. აი ამ გარემოცვის გამოც, მაგრამ ესეც მისი პრობლემაა, როდესაც ერთი პოლიტიკოსი აღარ დაგრჩება გვერდით და ხარ ის რა ქვია მათიკაშვილის და ოხანაშვილის და კობახიძის იმედად, მე აღარაფერი აღარ უნდა გაგიკვირდეს ატუვა ეს სურათი ქვეყანაში. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ეს იყო ეკა ბესელია და თორნიკე გორდაძე ჩაგვერთვება პარიზიდან, რომელმაც იმის გამო რომ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა მიიღო თავის გეგმებიც კი არის, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა მას. თორნიკე, მოგესალმები. ძალიან დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში ელოდებოდით აი გუში რაც მოისმინე, იყო თუ არა თქვენთვის შოკით თუ ელოდებოდით ამას გაბუნიას ცნობილი მონოლოგის შემდეგ? როგორ მუშაობს რუსული სისტემა ასეთ დროს? რა თქმა უნდა, ამას ველოდებოდი, მე მაშინაც რამოდენიმე საათიც არ იყო გასული, როდესაც გიორგი გაბუნიასის მონოლოგი გავიდა თქვენს არხზე, რომ ვთქვი, რომ აუცილებლად იქნება რუსეთის მხრიდან დასჯის მცდელობა. ეს არ მოხდება დღეს და ხვალ, მაგრამ ეს მოხდება რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ, იმიტომ ეს ხალხი, რუსეთის დღევანდელი სახელმწიფო, ასეთი ტიპის განცხადებებს დაუჯელად არ ტოვებს. ეხლა იმის თქმა, რომ რაში ჭირდებათ გიორგი გაბუნია, რა საფრთხეს უქმნის ვლადიმერ პუტინს პირადად, რა თქმა უნდა, ეს საფრთხეს არ უქმნის, მაგრამ მიზანი გიორგი გაბუნიას და სხვა არც ბორის ნემცოვი უქმნიდათ საფრთხეს, პირდაპირ საფრთხეს ვლადიმერ პუტინს, არც ანა პოლიტკოვსკაი არ იყო ეს საპირწონე ფიგურები, მაგრამ ასეთი ტიპის გამოსვლები უნდა დაისაჯოს იმისთვის, რომ ყველას ეშინოდეს, რომ ყველა მიგრძნოს თავი დაუცველად, რომ არ არსებობს ადამიანი, რომელიც არის დაცული მათი შურისძიებისგან. ეს ხდება არა მარტო საქართველოში, ეს ხდება ევროპაშიც. რამოდენიმე ადამიანი იქნა მოკლული ევროპის ქვეყნების ტერიტორიაზე, ბერლინში გახსოვთ საქართველოს მოქალაქე ზელიმ ხანხანგოშვილი. არ შეიმჩნია საქართველოს ხელისუფლებამ, სხვათა შორის. სრულიად უგულებელყოფა გაუკეთა ამ ადამიანის ბედს, რომელიც იბრძოდა საქართველოს ტერიტორიალური ფრიამობისთვის 2008 წელს, სხვათა შორის და პანკისის ხეობაში ძალიან პოზიტიური როლი აქ ნათამაშები თავის დროზე, რადიკალური ისლამისტების დასაბალანსებლად, სწორედ დაუბრუნდეთ სხვა შემთხვევებს საფრანგეთში, სადღაც 3 თვის წინ ქალაქ ლილში, სასტუმროში აჩეხეს ფაქტიურად
დაანაკვუწეს ადამიანი, რომელმაც ასევე უცენზურად სიტყვებით მოიხსენია რამზან კადიროვის მშობელი ამ შემთხვევაში და ესეთი და მე ვიცნობ პირადად ადამიანებს რუსული ემიგრაციიდან, პოლიტიკური ემიგრაციიდან საფრანგეთში, რომელიც პარიზში ცხოვრობენ და ქუჩაში გამოსვლის ეშინიათ და საფრანგეთის პოლიციას თხოვენ დაცვას. ის რომ რა შეჭირდებოდა და ეს რაღაცა არის გადამეტებული არის სრულიად არა ხო თან ძალიან სასაცილოა ის ხალხი რომელიც ისტერიკა ის ხალხი ამბობს ამას რომელმაც ისტერიკა მოაწყო Facebook-ზე რომ დაგბობას პუტინი და ეს რა გაკეთა გაბუნიამ და ასე შემდეგ ეხლა ამბობენ ზუსტად ეს ანუ ეს ხელისუფლების მომხრეები თუ ტროლები თუ ასე შემდეგ რომ ვის რაში ჭირდებოდა გაბუნია ეხლა კადიროვს რომ დომობდა ვისაც მოკლავდა და ასე შემდეგ ეს არის ძალიან თვალში საცემი დიახ ჯერ ერთი უმეცრება და არ ცოდნა რა ტიპის სახელმწიფო არის რუსეთი. 2000 წელს რუსეთში ხელისუფლებაში მოვიდა სპეცსამსახურები. ესეთი რამ რუსეთის ისტორიაში და საბჭოთა კავშირის ისტორიაში აქამდე არ ყოფილა. საბჭოთა კავშირის დროს ხელისუფლებაში იყო კომუნისტური პარტია და არა KGB. KGB იყო ინსტრუმენტი. ეს პირველად ხდება საბჭოთა კავშირის და რუსეთის ისტორიაში, როდესაც ეს ინსტრუმენტი, ანუ KGB, გარდაქმნილი FSB-ც მოდის ხელისუფლებაში პუტინის სახით. ეს ხალხი აკონტროლებს დღეს ყველაფერს, ყველა ძალოვან სტრუქტურას, სამხედროებსაც ისინი აკონტროლებენ, ისინი აკონტროლებენ აგრეთვე პოლიციას, ისინი აკონტროლებენ სასამართლოებს, ისინი აკონტროლებენ დიდ ფინანსურ და ეკონომიკურ ჯგუფებს, ისინი აკონტროლებენ რეგიონებს, თქვენ თუ ბიოგრაფიებს გადახედავთ რუსეთის დღევანდელი ელიტის წევრების, ესე იგი, გინდაც პარლამენტის წევრები აიღეთ, გინდა მინისტრები, მათი ძალიან დიდი პროცენტი, შესწავლილია სადღაც 40%-მდე არის KGB-დან გამოსული, FSB-დან გამოსული. ესე იგი, ეს ამ კორპორაციამ აიღო ხელისუფლება მთლიანად ხელში და ეს არის ძალიან სპეციფიური ხალხი. ამ ხალხს აქვს თავისი ხედვა, ისინი მიიჩნევენ, რომ საერთოდ პოლიტიკა და საერთაშორისო პოლიტიკაც არის სპეცოპერაციების სერია, რომ არაფერი შემთხვევით არ ხდება. მათ მაგალითად მიაჩნიათ, რომ საქართველოში ვარდების რევოლუცია, ამ ტიპის რევოლუციები მოახდინეს ამერიკელებმა. ამაში არიან დარწმუნებულები. ესენი ასე აზროვნებენ ისინი და სხვანაირად აზროვნება არ შეუძლიათ და ამიტომ ისინი თვლიან, რომ ეს სპეცოპერაციები არის მთავარი შემადგენელი ნაწილი პოლიტიკის და ყველანაირად ცდილობენ, რომ ასეთი ხერხებით იმოქმედონ. რა თქმა უნდა, ისინი პირდაპირ ხშირად არ მოქმედებენ. მათი მოქმედების ერთ-ერთი მთავარი პრინციპი არის, რომ აი უარყოფითობის ცნება, ხო რა არის ეს უარყოფითობის ცნება? ისეთ გრამეს გააკეთებენ, რომ ძალიან რთულად იქნება დასამტკიცებელი, რომ ახლა ხომ ვერ ნახავთ თქვენ, რომ რამზან კადიროვს აქვს ხელი მოწერილი რომელიმე დოკუმენტზე ან ვლადიმირ პუტინს, რომ აი მოკალით გიორგი გაბუნია. ესეთი რაღაც ხო არა? ჩვენ გვახსოვს სხვათა შორის სკრიპალების მოწამვლის ეს სკრიპალების მოწამვლის თემაც იყო ამის ძალიან ამ ცინიზმის თვალსაჩინო მაგალითი, როდესაც ეს ჯაშუში ამბობდა სოლსბერიში ჩავიდნენ, იმიტომ რომ იქ ძალიან კარგი კათედრალია და ეს კათედრალი უნდა მოენახულებინა და შემდეგ გვახსოვს საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი ზახაროვას გაცხადება, ეხლა რასპუტინს დავაბრალოთო, მაგრამ რაღაც ანუ ცინიზმი თან ყველა ამ დანაშაულთან დაკავშირებით, ხო? მნიშვნელოვანი რა არის? თან უნდა როგორც ამას წინ აღნიშნე, ყველას უნდა ეშინოდეს. ესე იგი, ყველა უნდა მიხვდეს ვისი გაკეთებულია. ისინი ამას ისე კი არ ცდილობენ ამის გაკეთებას, რომ რუსული კალი არ გამოჩნდეს და ეჭვი არ აიღოს. სწორედ ისე აკეთებენ, რომ ყველამ რუსეთზე აიღოს ეჭვი, მაგრამ ვერ დაუმტკიცდეს. ხო. ეს არის მთავარი მათი ხიბლი, მათი მოქმედების და ამ შემთხვევაშიც ესეა საქართველოს და თქვენი არხის ჟურნალისტის შემთხვევაშიც ესეა. ისინი გააცხადებენ, გააცხადა რამზან კადიროვმა, რომ ეს ადამიანი ეს უნდა გაეცხადებინა თორნიკა, ეს მინდა გკითხოთ, აი ამ სქემაში ჯდება ეს კადიროვი დაემუქრა პირდაპირ, ხო ღიად გამოვიდა. ხო კადიროვის ვერ დაუმტკიცებ, რომ კადიროვმა ესროლა ან პირდაპირ კადიროვისგან აქვს მიღებული ბრძანება ამ ადამიანს. ნემცოვზეც ვერ დაუმტკიცეს, ხო? დაისაჯოს და ამ ჩეჩნეთში და მთელს რუსეთში არის ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც მოქმედებს ასე და შემდეგ ცდილობს რაღაცა ისინი არიან რაღაცა ანტრეპრენერები, ასე ვთქვათ, რომელიც არის მათ სამსახურში. აი დააგვირდით საერთაშორისო პოლიტიკას დღეს როგორ ავითარებს რუსეთი. იგივე სირიაში, იგივე ლიბიაში, ვენესუელაში მოქმედებს არაპირდაპირი მეთოდით. ყავთ ესეთი ვაგნერის მილიცია, ასე ვთქვათ, კერძო არმია, რომელიც თან გერუს ბაზაზე ხდება მათი გაწვრთნა, ამ დროს არის დამოუკიდებელი ერთეული და ამბობს რუსეთის ხელისუფლება, რომ ესენი
თუ ისინი სირიაში იბრძვიან და ისეთ რაღაცებს აკეთებენ, რასაც რუსეთის რეგულარული ჯარები არ აკეთებენ. მაგალითად, დასავლეთის მოკავშირეებთან პირდაპირ შეტაკებებს, ხო? ან ლიბიაში პირდაპირ თურქებთან შეტაკებებს. ან რუსეთის რეგულარული ჯარი არ აკეთებს, აკეთებს ვაგნერი. და იტყვიან, რომ ვაგნერი, აი, რა ვქნათ, ვაგნერი არის რაღაც კერძო დაცვის კომპანია, რომელიც ხანახამად ყავს მაგალითად ხო ვენესუელას ყოფილ თუ მოქმედ თუ ჩამოუგდებელ პრეზიდენტს ვეღარ გავიგეთ. დღევანდელ რეჟიმს, რომელიც ჯერჯერობით ჯერ კიდევ ინარჩუნებს ხელისუფლების დიდ ნაწილს, ისინი რა თქმა უნდა ვაგნერის ხელშეწყობის. ვაგნერი არის აფრიკის რამოდენიმე ქვეყანაში წარმოდგენილი. ნუ ეს უბრალოდ მაგალითი ვთქვი. ეხლა კიდევ რამოდენიმე ფაქტორი. ერთი ფაქტორი აი ეს მე რო ვთქვი, შიშის ფაქტორი და ხო, ანუ ეს არის მესიჯი, რომ გეშინოდეთ ყველას და ეს შიში, აი ძალიან ამიტომ ამ შიშზე მინდა ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ საქართველოში ეს შიში არის ძალიან სერიოზული ფაქტორი და ჩვენ ღია ჭრილობაა ეს ომის ჭრილობა, ხალხს ჯერ კიდევ შეიძლება გაუცნობიერებლათაც კი ყველაზე მეტად ეს შიში აქვს და ქართულმა ოცნებამ ძალიან კარგად იცის ამ შიშის შესახებ და ისე ყოველთვის მუშაობენ ამ შიშზე. მე დარწმუნებული ვარ იმაშიც თუნდაც რომ განცხადებები მას შორის ზურაბიშვილის ჩემი მოსაზრებაა, როდესაც ის ამბობს, რომ საქართველოს დაიწყო ომი, ეს იმისკენაც არის მიმართული პირველ რიგში, რომ საქართველოს მოსახლეობა დაარწმუნოს, რომ აი ჩვენი რეჟიმი თუ შეიცვლება, ჩვენი ხელისუფლება, სააკაშვილი მოვა და ისევ ომს დაიწყებს. ეს აქეთკენ მიმართული მესიჯია, უფრო ქართულ ხალხზე ორიენტირებული, მე შიშის ჩემი ღრმა რწმენით, იმიტომ რომ მანიპულაცია ამ შიშით ხდება მთელი ამ ხნის განმავლობაში ძალიან ოსტატურად სხვათა შორის. აი ეხლაც ეს არის გარკვეულ შიშის კიდევ ერთი გზავნილი რუსეთის მხრივ პუტინიდან თუ კადიროვი რა მნიშვნელობა აქვს კრემლიდან, ხო? აი ამ შიშთან ჯერ მოსახლეობა ჩვენ როგორ უნდა გადავლახოთ ეს შიში, ამაზე რო ვილაპარაკოთ და ღირსეული ხელისუფლება აი რა განცხადებებს გააკეთებდა დღეს. ნუ ახლა აქ ინსინუაციებიც არ არის, მე მგონი საკმაოდ ღიად ამბობენ ამას, რომ აი ჩვენ ვართ ერთადერთი ხელისუფლება, რომ გვია, ხო? ნუ რის ფასად ხდება ეს სხვა საკითხია, მაგრამ ეს თავის აქტივში იწერენ და ნუ რა თქმა უნდა ეს იგულისხმება, რომ თუ კი ოპოზიცია გაიმარჯვებს, აუცილებლად განახლდება რუსეთთან დაპირისპირება და ეხლა ეს ჩვენ რა თქმა უნდა არ გვინდა. ამავე დროს რუსეთიც ამას ძალიან კარგად აკეთებს, არაპირდაპირად აგრძნობინებს, რომ სიტუაცია შეიძლება დაიძაბოს თუ სხვა ხელისუფლება მოვიდა საქართველოში. დღესდღეობით რუსეთს ძალიანაც აწყობს დღევანდელი სიტუაცია, იმიტომ რა თქმა უნდა პირდაპირ არ ხდება რუსეთთან ჩაბარება, იმიტომ ამას ვერავინ ვერ გააკეთებს, ეს იანუკოვიჩმაც ვერ გააკეთა თავის დროზე, მაგრამ რუსეთის წონა საქართველოში, რუსეთის გავლენა, რუსეთის რბილი ზალა საქართველოში დღეს 2020 წელს არის ბევრად უფრო ძლიერი, ვიდრე იყო 2015 წელს, ვიდრე იყო 2012 წელს და ვიდრე იყო 2010 წელს, ხო? ეს ყველაფერი რა თქმა უნდა გრძელვადიანად და საშუალებრივად ერთი ჯაშუშიც კი არ დაგვიჭერია, მაშინ როცა ევროპის ქვეყნიდან როდის ხან გერმანიიდან, ბრიტანეთიდან, ასე შემდეგ, ახალი ზელანდიიდანაც კი რუსეთის ჯაშუშებს უშვებენ საქართველოში ამ 8 წლის განმავლობაში თურმე ერთი ჯაშუშიც ვერ აღმოაჩინეს, ეს ძალიან სიმპტომატურია. ძალიან საეჭვოა, იმიტომ რომ რუსეთი ყველგან ცდილობს ან არჩევნებში ჩარევას, ან ინფილტრაცია იქნება წარმოუდგენელი ეხლა რუსეთის ჯაშუშების. ხო, შეღწევადობა ჩვენს ეთერში, ჩვენს უკაცრავად ეთერში რაღაც უწავებեսში წავიკითხოთ, ჩვენს ქვეყანაში რუსეთის მხრიდან იქნება წარმოუდგენელი მასშტაბის ინფილტრაცია რუსეთის ჯაშუშების. შეხედოთ რა ხდება თვითონ ქართულ რუსეთს და კერძოდ აი ტიპის სახელმწიფო რომელიც რუსეთში შეიქმნა 2000-იან წლებიდან, მათ ძალიან აინტერესებს ძალოვნების გაკონტროლება. ისინი ნაკლებად ერევიან და ნაკლებად აღელვებთ რა სიტყვის საგარეო საქმეთა სამინისტრო თქვა. საქართველოს გინდათ ბელორუსიაში ან იგივე უკრაინაში იანუკოვიჩის დროს. იმიტომ გახსოვთ მაშინ რომ უკრაინული დიპლომატია მაშინაც კი იანუკოვიჩის დროსაც ამბობდა რომ ჩვენ გვინდა ევროპა და ჩვენ გვინდა დაახლოება დასავლეთთან. მაგრამ სინამდვილეში რა აღმოჩნდა, როდესაც ომი დაიწყო 2014 წელს, აღმოჩნდა რომ უკრაინის სამხედრო ძალების გენერალიტეტის ნახევარი აღმოჩნდა რუსეთის აგენტი, აგრეთვე უკრაინის დაზვერვაში აღმოჩნდა ნახევარი რუსეთის აგენტი და მთლიანად ჯარების მთავარსარდალი აღმოჩნდა რუსეთის გავლენის ქვეშ მნიშვნელობა. ეს მათ ძალიან აინტერესებს. აი, იმიტომაც ხდება, რომ თქვა დღესდღეობით
ლუკაშენკო ძალიან გამომწვევად იქცევა რუსეთის მიმართ, რუსეთი თავს იკავებს რაღაც პირდაპირ ჩარევისგან, იმიტომ რაღაც ძალონებზე აქვს იქ გავლენა ჯერ კიდევ ბელორუსიაში და აგრეთვე ძალონებზე აქვს გავლენა სხვა ქვეყნებში, სხვა სომხეთში და ასე შემდეგ და იტანს ასე ვთქვათ პაშინიანის და სხვა ლიდერების ასე ვთქვათ ხანდახან. ხო, იმიტომ რომ იცის რომ რაღაც საყრდენი აქვს სერიოზული. აი ჩვენთან რა სიტუაცია იქნება, ხო? ღირსეულ ხელისუფლებას როგორ უნდა ეპასუხა, კი? როგორც უპასუხა ანეთის ხელისუფლება. რა თქმა უნდა, ეხლა საქართველოს არავინ არ ლაპარაკობს აქ რომ რაღაცა რუსეთს ომი გამოუცხადა, თუ ეს იყო აი წეგან გადავაღლი თვალი საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებას. ერთხელაც არ არის ნახსენები რუსეთი, სიტყვა რუსეთი ან კადიროვი ან რუსეთის დააზრობა თუ უშიშროების ძალები, საიდან მოდიოდა ეს ყველი რა, შვედეთიდან მოდიოდა თუ ურუგვაიდან თუ საიდან, ეს არის სწორედ იმ შიშის გაგრძელება, რომ რამენაირად, ესე იგი, რომ ჯერ შიგნით გვეშინია ამის რა თქმა უნდა აღიარება რუსეთთან გვაქვს პრობლემა და შემდეგ კიდევ რომ რა თქმა უნდა რუსეთის გაღიზიანება არ გამოიწვევს, რუსეთის გაღიზიანება არ გამოიწვევს, იგივე კადიროვის გაღიზიანებაც მე დარწმუნებული ვარ, რაღაცა ტიპის ურთიერთობები არსებობს. კადიროვი ძალიან სპეციფიური ლიდერია სხვათა შორის. კადიროვი არის მხეცი, რომელსაც კვებს თვითონ რუსეთი, თვითონ პუტინი საკუთარი ხელით, მაგრამ როგორც კი კვებას შეასუსტებს ან დაანებებს თავს, ეს მხეცი მის წინააღმდეგ წავა აუცილებლად. იმიტომ რომ რამზან კადიროვი არ არის რუსეთის პატრიოტი. რამზან კადიროვი მოვიდა ხელისუფლებაში მას შემდეგ ჯერ კიდევ ჩეჩნეთის შიდა ჩეჩნური დაპირისპირება იყო და გარკვეულ ძალებს, იგივე ვთქვათ, გუდერმესის ძალებს იამადაევები იყვნენ იქ ძმები პლუს კადიროვის მამა, რაღაც პერიოდში შიდა ჩეჩნური დაპირისპირების დროს რუსებმა მოახერხეს მათი გადაბირება და ამით მოახერხა რუსეთმა ჩეჩნეთის წინააღმდეგობის დამარცხება 2000-იანი წლების ბოლოს. სწორედ იმის შემდეგ, რაც ჩეჩნების ნაწილი მათ მხარეს გადავიდა. სანამ ჩეჩნები მათ მხარეზე არ იყვნენ, რუსები დეგებდნენ ამას. ეს ძალიან დიდ ფასად დაუჯდა რუსეთს, იმიტომ რომ ფაქტიურად დღეს 80,000 რუსი სამხედრო არის ჩეჩნეთში დისლოცირებული, ვერც ერთი ყაზარმებიდან ვერ გამოდის. იქ სიტუაციას აკონტროლებს რამზან კადიროვი, რომელსაც შეუძლია ხვალ თუ რუსეთი შეწყვეტს მის დაფინანსებას, ან იგივე FSB-სთან მას ძალიან ცუდი ურთიერთობა აქვს. თუ კი FSB მოითხოვს მის განეიტრალებას, ის აუცილებლად წავა მათ წინააღმდეგ. მას არ ეშინა, მას აქვს პირდაპირი ურთიერთობა პუტინთან და პუტინი მას ინახავს, მას ჭირდება როგორც შიდა სიტუაციისთვის, ასევე საგარეო სიტუაციისთვის. თქვენ გახსოვთ როგორ იქცეოდა იგივე რამზან კადიროვის ხალხი საქართველოში, როგორ იქცევიან ისინი სირიაში და ისინი არიან აგრეთვე სხვადასხვა ისლამურ ქვეყნებში მათ აგზავნიან და აბალანსებენ მათთან ურთიერთობას რამზან კადიროვიც ხდება მათთან დაკავშირება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურაა რუსეთის პოლიტიკაში, გავლენით ის არის ბევრ რუსულ მინისტრზე უფრო გავლენიანი და მას ვერაფერს ვერ უხერხებს რუსეთის ხელისუფლება. პუტინი მას არ უხერხებს, იმიტომ მას ჭირდება. აქ არის რაღაც მე-19 საუკუნის დროინდელი რაღაც იმპერიული პოლიტიკის გაგრძელება, როდესაც პერიფერიებს აკონტროლებ შენი დამხმარე ძალებით, რაც კოლონიურ პერიოდში ხდებოდა და სამაგიეროდ მას აქვს სრული თავისუფლება. რამზან კადიროვი იჭერს ვისაც უნდა აპატიმრებს, იქ საკონცენტრაციო ბანაკებს ხსნის სექსუალური უმცირესობებისთვის. რამზან კადიროვმა რუსეთს არც აინტერესებს რამზან კადიროვი რადიკალური ისლამის მომხრეა თუ არა. ხომ ამობდნენ რომ ჩვენ რადიკალური ისლამს ვერ ვძვით ჩრდილოეთ კავკასიაში. დღესდღეობით რამზან კადიროვი ბევრად უფრო რადიკალური ისლამისტია, ვიდრე იყო ასლან მასხადოვი და კიდევ არაფერს ვამბობ ჯოხარ დუდაევზე, რომელიც საერთოდ არ იყო. რამზან კადიროვს აქვს იქ შექმნილი რაღაცა ადგილობრივი ისლამური დისნეილენდი, სადაც ააშენეს ყველაზე დიდი მეჩეთები ევროპის ტერიტორიაზე, როდესაც შარლი ებდოს ტრაგედია მოხდა საფრანგეთში, მსოფლიოში ყველაზე დიდი გამოსვლა შარლი ებდოს წინააღმდეგ არ მოხდა რომელიმე რადიკალურად ისლამურ ქვეყანაში, საუდის არაბეთში თუ პაკისტანში თუ ასე შემდეგ, მოხდა ჩეჩნეთში, სადაც 800,000 ადამიანი გამოიყვანენ, როგორც თვითონ ამბობს, რამზან კადიროვმა და დაგმო ის ფრანგი კარიკატურისტების გაშარჟება. ხო, აი ესეთი სპეციფიური სიტუაციაა. და ანუ რაღაც ნაღმია, რომელიც შეიძლება ნებისმიერ დროს აუფეთქდეს პუტინს? კი, რა თქმა უნდა, ამას თვითონ რუსებიც ხშირად აღნიშნავენ FSB-ს. თუმცა ჯერჯერობით რაღაცა მძღვენის მირთმევით არის დაკავებული პუტინისთვის, ხო? ჯერ ეს არ არის და ჯერ ესე ნადირობს პუტინის იმ ხალხზე, ვინც პუტინის პოლიტიკური მოწინააღმდეგეა, ვინც პუტინს პირად შეურაცხყოფას აყენებს და აი აქ მინდა გკითხოთ, პირად ლოიალობას უმტკიცებს პუტინს. სამაგიეროდ პუტინისგან ღებულობს უდიდეს ფინანსურ დახმარებას.
ჩეჩნეთის სუბსიდია რუსეთს უჯდება ძალიან დიდი თანხა. სწორედ ამიტომ დაიწყო ნავალნი და სხვა ოპოზიციონერებმა ესეთი თავიდან ძალიან ეს ქსენოფობიურად ჩანდა, რომ ხვაცით კარმიც კავკაზე ესეთი გამოთქმით დაიწყეს მათ, რომ აი რამდენი ფული მიდის ამ რამზან კადიროვის გამოსაკვებად, რომ ის ჩვენ შევინარჩუნოთ იმპერია და ეს კაცი არის, რომელსაც ამ ფულით აშენებს რაღაც თავიდან ააშენა ქალაქი გროზნი და ყველანაირად აფინანსებს მის 20,000 თუ 25,000 შეერაღებულ კრილებამდე შეერაღებულ მებრძოლს, რომელსაც თუ დაფინანსება შეუწყდა, შეუტრიალდება რა თქმა უნდა რუსეთს. და ეს არის ძალიან იმპორტანტია მათთვის. ხო, აი მე ერთი კითხვა მაქვს, რომელიც დასმაც მიჭირს, იმიტომ რომ მე მეშინია, რომ ამ ყველაფრით ეს არ ამ ერთი მცდელობით ეს ყველაფერი არ დამთავრდება, კიდე იქნება სხვა მცდელობები, რას ფიქრობ? ნუ რა თქმა უნდა, ეხლა რამდენი მაგალითი ჩამოვთვალოთ. ეს არის მათი პრესტიჟის საქმე. ყოველ შემთხვევაში ისინი ასეთ თვლიან. ხანგოშვილი რატომ მოკლეს? ზელიმხან ხანგოშვილი, იმიტომ კი არ მოკლეს, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის იბრძოდა. ზელიმხან ხანგოშვილი 2007 წელს თუ არ ვცდები, მონაწილეობას ღებულობდა ინგუშეთში FSB-ს ელიტარული ნაწილის ვიმპელზე თავდასხმაში და იქ ამ შეერაღებულმა ჯგუფმა, ჩეჩნურმა ჯგუფმა გაანადგურა ეს ელიტარული ნაწილი რუსული დაზვერვის. ყველა იქ ვინც ხეულობდა მონაწილეობას, ესე იგი ორგანიზატორი ვინც იყო ამ თავდასხმის, ნელ-ნელა ისინი გაანადგურეს, ზოგი სადმოკლეს, ზოგი სადჩაცხრილეს და ასე შემდეგ. ხანგოშვილი იყო ერთ-ერთი, რომელიც საქართველოს ხელისუფლებამ ვერ დაიცვა. სწორედ ამიტომ ეს კაცი წავიდა გერმანიაში და იქ მოითხოვა პოლიტიკურ თავისუფლებას. საქართველოშიც დაესხა თავს. ესეთი მაგალითები ხო ძალიან ბევრია. აი ესა რუსი პოლიტოლოგი არის ერთი ანდრეი პიონტკოვი, რომელიც გეცოდინება. არც გამოიწეს ეს თავდასხმა, ხო თორნიკე, არც გამოიწეს თავდასხმა ბოდიშის. ხანგოშულზე, ზელიმხან ხანგოშულზე თავდასხმა არც გამოიწეს, არ თუ დაიცვეს, არ გამოიწეს. რა თქმა უნდა, ხო, ეს ისე ჩაიფარცხა ეს საქმე, რომ არც არაფერი ისმის. სხვათა შორის გერმანიას, რომელიც ხანგოშვილი არ იყო არც გერმანიის მოქალაქე არაფერი. ხანგოშვილი იყო ითხოვდა გერმანიისგან პოლიტიკურ თავისუფლებას და ამ პოლიტიკურ თავისუფლების მოლოდინში იყო. ხანგოშვილის მკვლელობა გერმანიაში ბევრად უფრო დიდი სკანდალი გამოიწვია საქართველოში და დღემდე თუ კი გერმანიის კანცლერი ქალბატონი მერკელი ძალიან უარყოფითად არის განწყობილი და არ ენდობა არანაირად რუსეთის ხელისუფლებას, ამაში რა თქმა უნდა უკრაინამ ითამაშა ძალიან დიდი როლი, მაგრამ იმანაც რომ ბერლინის ცენტრში ხდება ადამიანის მკვლელობა პირდაპირ რუსეთის დავალებით, ამან ძალიან დიდი გავლენა იქონია გერმანიის ისტაბლიშმენტზე, რომ ისინიც არანაირად არ ენდობიან რუსეთის ხელისუფლებას. ბოლოს ვამბობდი, აი ამ ეს კგბ-შნიკური, FSB-შნიკური მმართველობა, რომელიც ინსტიტუციებზე არ არის დამყარებული, არის აგრეთვე ძალიან ახლოს აი ამ კრიმინალურ მენტალიტეტთან, როგორც პაპანიაციამ რომ ამბობენ რუსულად და ანდრეი პიონტკოვსკი ამბობდა, რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ ეს ადამიანები დაისაჯონ. იმიტომ რომ ისინი მოკლედან როგორც ჩვეულებრივი კანონიერი ქურდი, რომელსაც თუ ვინმე შეურაცხყოფას მიაყენებს, ის უნდა დაისაჯოს, თორემ მისი პრესტიჟი მერე ფაქტიურად ჩამოიშლება და პიონტკოვსკი ეძახდა, რომ აი რუსეთი არის რა ტიპის სახელმწიფო არის, იცით, რუსეთი არის პახანატიო. პახანატი რას ნიშნავს? ესე იგი, სახელმწიფო ფორმაცია, რომელიც არც რაღაცა დემოკრატია, არც ლიბერალური თუ კონსტიტუციური თუ ასე შემდეგ წყობა არის, იქ არის პახანატი, არის პახანი, რომელიც არის ესე იგი პახანი არის რუსული სიტყვა, რომელიც ნიშნავს კანონიერ ქურდს, რომელიც არის ამ პირამიდის სათავეში და რომლის პრესტიჟით, პიროვნული პრესტიჟით არის შეუბრალარი. თუ მას ვინმე შეურაცხყოფას მიაყენებს, ის უნდა დაისაჯოს. ადამიანი, რომელიც გარეული ბატებს მიფრინავს და ისინი უნდა აიყოლიოს და გარეულ ცხოველებს ცდილობს მათ იმიჯის დამყარებას, რამდენად ძლიერი ალფა ეს არის, რა ქვია, მამრი რო აი ცხოველებიც კი ცნობენ მის პრესტიჟს. ხო, ეხლა ასეთი ტიპის სახელმწიფოსთვის და მათი ლიდერისთვის ასეთი ტიპის კულტი პიროვნების საბჭოთა კავშირში სტალინის მერე არ ყოფილა. რომელი ბრეჟნევის კულტი იყო ესეთი ხრუშჩოვის თუ რომელის, არც ერთ. ესე იგი სტალინის მერე სადღაც 50 წელი გავიდა და შემდეგ ამ 50 წლის შემდეგ მოხდა რომ მეორე ლიდერია რუსეთის თანამედროვე ისტორიაში, რომელსაც აქვს ამხელა პიროვნული
კულტი და რომელზეც არის დამოკიდებული ფაქტიურად მის იმიჯზე და მის პრესტიჟზე არის დამოკიდებული მთელი საქმე. რაც ამ სახელმწიფოს სხვათა შორის საკმაოდ მყიფეთ ხდის. ეს მთლიანად მის სიზიარებაზე არ მეტყველებს. კი ბატონო, და აი ბოლო კითხვა მინდა თორნიკე, სწორედ ამ კაცის ვლადიმერ პუტინის ახლო მოკავშირედ და რუსეთის სასარგებლოდ საქართველოს დესტაბილიზაციაში ჩართულად გამოაცხადა ამერიკის კონგრესის ანგარიშმა ივანიშვილი. აი ეხა ეს როგორ შეგიძლია შეაფასო აი ამერიკის ბოლო ის ტალღა, რომელიც მოდის ამერიკიდან და ჯაჭვია ხო ამ ტალღების არ წყდება და უფრო მკაფიო ხდება და უფრო მიზანში ამოღებული ივანიშვილი და ეს იყო უკვე 13 რესპუბლიკელი კონგრესმენის მიერ მიღებული ანგარიში. თუ ისინი აკვირდებიან რა ხდება საქართველოში, რა ტიპის ურთიერთობები აქვს, რა ტიპის პირადი თუ რა ურთიერთობები აქვს, ამის რა თქმა უნდა მე არ ვიცი და ბევრმა არ იცის, მაგრამ მე რასაც ვაკვირდები, რასაც ვხედავ, არის სრული თანხwebdra ინტერესების. ნუ ეხლა დღევანდელ დღესაც ეს ხო ძალიან მკაფიოდ გამოჩნდა. ხელისუფლება და რუსული პროპაგანდა უნისონში მოქმედებენ, ერთმანეთს ყვებავენ, ის რუსული გაზეთების გადააქვს როგორც წყარო, პროსახელისუფლებო ექსპერტები, ხო? თუ მოგისმენიათ რამე მძაფრი კრიტიკა რუსეთის მხრიდან საქართველოს ხელისუფლების მიმართ. პირიქით. ხოლო ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ისმის ევროკავშირიდან, ისმის ევროპარლამენტიდან და რუსეთის მხრიდან მე არ მახსოვს გარდა იქ რაღაც შეიძლება რაღაც დეტალებზე როდესაც ბორდერიზაციაზე არაფერი პირიქით მხოლოდ ხება რომ აი კარგად იქცევა და 20 ივნისაც კარგად მოიქცა და რაღაც კარგად რეაგირება მოახდინა სწორი რეაგირება მოახდინა ისინი მიიჩნევენ რომ დღევანდელი ხელისუფლება არის კონსტრუქციული მათთვის და რაც გრძელვადიანად სწორედ მათ ინტერესებს ემთხვევა ეხლა რუსეთს დღეს და ხვალ საქართველოს სამხედრო ოკუპაცია არ ჭირდება იმიტომ რომ მათ მიაჩნიათ რომ ჯერჯერობით სიტუაცია ვითარდება ისე როგორც მათ უნდათ და რა თქმა უნდა მათ სამხედრო ოკუპაცია რო დაჭირდათ ეს მათ დაუჯდებათ ძალიან ძვირი მათ რეპუტაციას და საერთაშორისო სცენაზე ეს მათ არ უღირთ ჯერჯერობით ეს დღევანდელი სიტუაცია მათ საფსრებით აკმაყოფილებს და ესეც მინდა კითხო მენანება თქვენ გაშვება აი ამ კორონავირუსის მიერ შექმნილი სერიოზული პრობლემების გამო რომელსაც დაემატა ნავთობის ფასის არნახული დაცემა ხო რომელსაც დგას რუსული ეკონომიკა ეხლა ძალიან მძიმე დღე უდგას რუსეთს შიდა პოლიტიკურად და ეხლა ამერიკის ხმას ჰქონდა ინტერვიუ ჩაწერილი ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ ისტორიკოსთან ნილ ფერგიუსონთან ხო რომელმაც თქვა რომ 2020 არის ძალიან სახიფათო იმ თვალსაზრისით, რომ შესაძლოა რუსეთმა გადაწყვიტოს, რომ ამ შიდა კრიზისი გადაწონოს რაღაც შექმნილი ხელოვნურად შექმნილი მეზობლებთან კრიზისით. აი ამის საფრთხეს თუ ხედავ, ანუ იმან ფერგიუსონი ცოტა ორი გვარი მიდგომა, ერთი რომ რაღაცა შესაძლებლობების ფანჯარაა, რომ რუსეთს შეიძლება ეხლა ჩვენთვის არ ეცალოს და მეორე რასაც ამბობს ეს ძალიან ცნობილი ისტორიკოსი, რომ რუსეთს უნდა ვუფრთხილდეთ ეხლა 2020 წელს ის საშიშია, იმიტომ რომ სერიოზულ კრიზისშია. მე არ მინახავს ფერგიუსონის ინტერვიუ, მაგრამ ამას ძალიან ბევრი ამბობს თვითონ რუსეთში, მე ვაპარაკობ რეჟიმის მიმართ კრიტიკულად განწყობილი ანალიტიკოსები. ამას ამბობენ, აი ხო იცით რომ რუსეთში ყოველთვის არის ესეთი მომენტი, როდესაც შიგნით უჭირთ, მაშინვე ხდება ყურადღების გადატანა საგარეო ვექტორზე, როდესაც პუტინის პოპულარობა რაღაცნაირად დაბლა მიდის, ხდება იწყება ომები, ასე იყო. ჩეჩნეთის ომმა მოიყვანა ხელისუფლებაში პუტინი, საქართველოს ომმა გაუხანძლია მასთან, გაუორმაგა მას რეიტინგი რაღაც პერიოდში, ყირიმის შემდეგ მოხდა მისი რაღაც ასტრონომიულ მიაღწია ნიშნულს მის პოპულარობას, სადაც 80%. მაგრამ ეხლა დაეცა, ხო? სირიაც ეგრეთ 2015 წლის სექტემბრიდან, როდესაც რუსეთის სირიაში უცებ უკრაინას თანებდეს თავი, იმიტომ იქ რაღაც სიტუაცია ისე არ განვითარდა ბოლომდე, როგორც უნდოდა, არ დაიშალა ქვეყანა მთლიანად და უცებ გადაერთდნენ სირიაში და რუსული არხები უკვე უკრაინიდან გადავიდნენ სირიაზე, მათ რა თქმა უნდა ყოველთვის დაჭირდებათ ესეთი საგარეო პოლიტიკაში რაღაცა გარკვეული ქულების ჩაწერა. აი ესე დიქოტომია არის რუსეთში, ხო იცით რომ ტელევიზორის და მაცივრის დიქოტომია. ესე იგი რაც უფრო ცარიელია მაცივარი, უფრო ხმამაღლა ბღავის ტელევიზორიო, ესე იგი პროპაგანდა. და როდესაც მაცივარი გავსებულია საქართველოს წესია სხვათა შორის. თქვენ უკეთესად იცით. კი, ნამდვილად ესეა. ხო
და ანუ ფიქრობ რომ ეს არის შესაძლებელი და მოხდა უცხელოდ. ამ რისკები რაღაც თქმა უნდა იზრდება დღესდღეობით და ამ სიაში სადაც რუსეთს შეიძლება იფიქროს რომ რაღაცა სწრაფი გეოპოლიტიკური ქულები დაიწეროს პირველ რიგში რეჟიმის გახანგრძლივებისთვის. რა თქმა უნდა მათი ინტერესი პირველი ვლადიმირ პუტინის და მისი საგარეო პოლიტიკას და ყველაფერი ემსახურება მისი მდგომარეობის და მისი ხელისუფლების გახანგრძლივებას. ამიტომ ძალიან მეეჭვება ისეთი ანალიტიკოსები, რომლებიც ლაპარაკობენ, რომ პუტინს აქვს მხოლოდ რაღაც გეოპოლიტიკური გეგმები, რაღაცები. რა თქმა უნდა ეს გეგმები აქვს, მაგრამ მთავარი არის, რომ დაუმტკიცოს შიდა ხელისუფლებას, რომ ჩვენ გვყავს მტრები ირგვლივ და რომ არა პუტინი, საერთოდ რუსეთი არ იქნებოდა. 90-იან წლებში რუსეთი მიდიოდა დაშლისკენ და ამ ადამიანმა გადაარჩინა რუსეთი და პუტინი და რუსეთი არის ფაქტიურად ერთი და იგივე. ესე იგი ისინი ვინც პუტინს აკრიტიკებენ, არიან რუსების მტრები, შიდა მტრები, რომლებიც არიან ესე დემოკრატები და რომლებიც რა თქმა უნდა იკვებებიან დასავლეთიდან, იმიტომ ისე რომ ნორმალურ რუსს მოუვა იდეაში რომ პუტინის წინააღმდეგ გაედაშოს და არის აგრეთვე საგარეო მტრები, რომელსაც უნდათ ეს ჩვენი დიდი მიღწევა და წარმატება და სასარგებლო წიაღისეული და ასე შემდეგ წმინდა რუსული მიწა ჩაიგდონ ხელში. აი ამაზე დგას ის მითი, რომელიც ხდის პუტინსა და რუსეთს რაღაცა ერთმანეთთან იმდენად დაკავშირებულს, რომ ერთი მეორის გარეშე არ უნდა წარმოიდგინონ და ეს ამ კგბ-ს და FSB-დან გამოსული ხალხი სწორედ ამ იდეოლოგიით არიან შეპრობილი მთლიანად და თვითონაც ჯერაც სხვათა შორის მთლიანად ფეიკი არ არის ეს მათვე წარმოდგენაში ამ ნარატივის მათ ჯერათ. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა თორნიკე, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად და ძალიან საინტერესო ანალიზი წარმოგვიდგინა დღევანდელი რუსეთის. დიდი მადლობა თორნიკე გორდაძე იყო ეს პარიზის პოლიტიკური მეცნიერებათა ინსტიტუტის პოლიტიკური მეცნიერი ადამიანი, რომელიც ფრანგულ და ინგლისურ ენოვანი მედია გამოცემების ხშირი სტუმარია, ფაქტობრივად მასზე ცნობილი ესე თქვა ექსპერტი დასავლეთში არ აყვავს და ძალიან მიხარია რომ ჩემი გადაცემის ხშირი სტუმარია და შემოგვიერთდა ზაზა მამულაიშვილი ფრონტერას აღმასრულებელი დირექტორი, რომელსაც ერთად ვილაპარაკებთ სანქციებზე, დღეს კიდევ ერთი კონგრესმენი შეუერთდა სანქციებს და ბათუ ქუთელიაც მოგვიანებით ჩაგვერთება. ზაზა, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში, აი დღეს სანქციების პაკეტს შეუერთდა დაზვერვის კომიტეტის მუდმივი წევრი მაიკ კონავეი, ძალიან ცნობილი კონგრესმენი. აი რას ნიშნავს აი ამ სანქციების ამბავი აგვიხსენეთ, ეს სანქციების პაკეტი რა არის, რა პროცედურები უნდა გაიაროს და რა მიზანს ისახავს და რამდენად რეალისტურია რომ ამ პროცედურების გავლა მოახერხოს. სიამოვნებით, დიდი მადლობა. მაიკ კონავეი არის ძალიან ცნობილი კონგრესმენი, სხვადასხვა გახდათ ერთ-ერთი, რომელიც პოტენციურად შეიძლება გამხდარიყო სპიკერი შეერთებული შტატების კონგრესისა. ეს შეერთება ნიშნავს იმას, რომ დღითი დღე იზრდება მხარდაჭერთა რიცხვი, რომლებიც უერთდებიან საქართველოში სამართლიანი ბიზნეს პრაქტიკის სანქცირების აქტს. რაც ნიშნავს იმას, რომ ის პიროვნებები ყოფილი ან მოქმედი თანამდებობის წევრები ხელისუფლებისა, რომლებიც ძირს უთხრიან ან უთხრიდნენ ამერიკულ კომპანიებთან დადებულ ხელშეკრულებებს, რომელიც თავისუფალ პირობებში დაიდო. აი მათ შეეხება ეს სანქციები, ეს არ ეხება საქართველოს, მაგრამ ეხება მხოლოდ ხელისუფლების იმ წევრებს. ანუ წერტილოვანი დარტყმა იქნება. ეს როგორც მოქმედ, ასევე უკვე წასულში ვინც იყო ხელისუფლების წევრი. სხვადასხვა ძალიან საინტერესოა. მაგრამ ვინ შეიძლება იყოს ამ სანქციებში მოაზრებული, ამ სანქციების ობიექტად? ეს დაწყებული ყოფილი პრემიერ-მინისტრებიდან, დამთავრებული მოქმედი პრემიერ-მინისტრით და მინისტრები და მათი მოადგილეებით, ისე როგორც არის გაწერილი ამ სანქციების კანონში. ჯერ არ არის სახელი და გვარები ამ პაკეტში ჩამოთვლილი კონკრეტული პირების? კანონ პროექტში ჯერ არ არის ჩამოთვლილი, მაგრამ დღითი დღე იზრდება რაოდენობა მხარდამჭერებისა და რაღაც ეტაპზე შეიძლება ესეც გაჩნდეს. თუმცა სხვადასხვა არ გადავალ ამ თუმცაზე ძალიან მნიშვნელოვანია რომ მაიკ კონავეი გახლავთ ასევე იმ კონგრესის კომიტეტის წევრი, რომელმაც ახლახან გამოაქვეყნა ცნობილი შესწავლა და ანგარიში. პუტინის მთავარ მოკავშირედ და დესტაბილიზაციის წყაროთ არის გამოყვანილი, ნუ ამაზე კაფეო და არის გამონადგურებელი შეფასება რა შეიძლება იყოს რა თქმა უნდა და თანაც ეს არის არ დაგავიწყდეთ რომ ეს არის დაზვერვის კომიტეტის მუდმივი წევრი, შეიარაღებული ძალების მუდმივი წევრი, ასეთი რამოდენიმეა იმ კომიტეტში, თან ეს განხილვები არ ხდება მხოლოდ ვიწრო პარტიულ ფორმატში. ხდება კომიტეტებში ორპარტიული შეხვედრებიც კი ხდება, ისე რომ
მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტია, როგორც ჩვენმა საგარეო საქმეთა მინისტრმა. მეტად მნიშვნელოვანი და საიდან მოხდა უნდა გავარკვიოთო და საიდან შეიძლება მოხვედრილიყო ეს ფრაზა. აი ძალიან საინტერესოა ხა რას თქვენ ბრძანეთ. მე ისეთი შთაბეჭდილება მრჩება, რომ ხანდახან ის პირებიც, ვისაც ევალება, რომ ამ საკითხით იყვნენ დაკავებული საქართველოში, არ ადევნებენ თვალყურს რა ხდება რეალურ ცხოვრებაში. ეს ფრაზა პირველად 2016 წელს კონგრესში გაჟღერდა მაშინ, როდესაც მიმართვით კონგრესმენმა სტივ რასელმა მიმართლა კონგრესს. სწორედ მაშინ ახსენა ივანიშვილი ძალიან ახლო მოკავშირედ პუტინისა, მაშინ ახსენა ეს ურთიერთობები და დესტაბილიზაციის მცდელობა საქართველოსი, რასაც ახლა აღწერს ეს დოკუმენტი. ამის შემდეგ მოყოლებული 4-5 წლის განმავლობაში მუდმივად ხდება ასეთი შეფასებები და ცოტა საკვირველია, როდესაც ჩვენი დიპლომატიური კორპუსი აქვს მთავრობა. გონიათ რომ იმე საიდან გაჩნდა? შეიპარა ვიღაცა და ჩაწერა შემთხვევით ვიღაც ლობისტმა, რომელმაც აიღო თანხა ამაში. და სხვა შორის ამის გარდა გახდათ რასელის შემდეგ 2016 წელს გახდათ შეერთებული შტატების დაზვერვის დირექტორის ანგარიში. სადაც ასევე მოხსენიებულია ეს კავშირები, მოხსენიებულია, რომ ქართული ოცნება მოარღვევს ინსტიტუციებს საქართველოში და ძალაუფლების კონსოლიდაციას გააკეთებს. ეს კიდე 2 წლის წინ იყო. ეხლა ვხედავთ რაც ხდება, არა? შემდეგ იყო კანონმდებლობაშიც კი შევიდა ასეთი ჩანაწერები, უკვე მტრული დამოკიდებულება კანონის უზენაესობის არ დაცვა, მტრული დამოკიდებულება ამერიკული კომპანიების მიმართ. ეს არის აწყობილი ჯაჭვი, რომელიც რამოდენიმე წელია უკვე ასე გრძელდება და ეხლა ეს რეაქცია ჩვენი ხელმწიფეების წევრებისა, რომ თითქოს პირველად გაიგეს და უკვე როგორ მოხდა, არის საკვირველი ნამდვილად. ხო, რომელიც მით უმეტეს ამერიკის საელჩოში ამერიკაში საქართველოს საელჩოში მუშაობდა და წესით რაღაცა ყველა ეტაპი კარგად უნდა იცოდეს, მაგრამ აი რომ აბრალებენ, რომ აი ნაციონალური ყველა ნაციონალური მოძრაობა შიგნით და გარეთ, ვინც რამე კრიტიკულს იტყვის ხელისუფლებაზე და აქაც რასაკვირველია მინიშნება იყო, რომ ეს ნაციონალური მოძრაობა მოახერხა ამის ამ მეტად მნიშვნელოვან ანგარიში, როგორც ალკალიანი ამბობს, მოხდა ეს გამანადგურებელი ფრაზა. ხო, აქ დამთავრდა ივანიშვილი ფაქტობრივად ამ ფრაზით. აი თვითონ ყავთ საელჩო, თვითონ ყავთ რამდენიმე ლობისტური კომპანია, რომელსაც მილიონობით დოლარს უხდიან. აი როგორ ვერ მოახერხა, თქვათ, ამ ლობისტურმა კომპანიამ, საელჩოს დავანებოთ თავით, ამ ლობისტურმა კომპანიებმა, აი კარგი იმიჯი შექმნა სენატში საქართველოს. აი რა უშლის ხელს ამ შემთხვევაში? სხვადასხვა ძალიან ძლიერი ლობისტური კომპანიები ყავთ დაქირავებული, მაგრამ რაც არა აქვთ, არის ის, რომ არ აქვთ სიმართლე. ეს არის პრობლემა. სიმართლე არ აქვთ, ამიტომ ვერ მიაქვთ ეს სიმართლე საჭირო ადგილას. თორე ლობისტური კომპანიები და პროფესიონალიზმი იმ კომპანიებში ნამდვილად უდაო ძალიან მაღალია. ერთი ძალიან საინტერესო ფაქტია, რომ მხოლოდ საუდის არაბეთი და საქართველო იხდის ყველაზე მაღალ ფასს ლობისტურ კომპანიებში ვაშინგტონში. მართლა, საუდის არაბეთის შემდეგ საქართველოს ხელისუფლება. დიახ, საუდის არაბეთი და საქართველო. სხვა ქვეყნები არც სხვა ქვეყნები, არც სხვა კომპანია, არც სხვა ადამიანები ასეთ დიდ თანხას არ იხდიან ლობიზმში, როგორც საქართველო და საუდის არაბეთი და საუდის არაბეთი თქვენ გახსოვთ ბოლოს ჟურნალისტის ამ მკვლელობის გამო ძალიან გაუარესდა ურთიერთობა შეერთებულ შტატებში და ეს არის პირდაპირ ნიშანი, ძალიან ცუდად რო გაქვს საქმე, ამიტომ ყველა ფერზე მიდიხარ იმისათვის, რომ რაღაცნაირად გამოისწოროს სახელი, მაგრამ თუ არ შექმნიან და არ ექნებათ სიმართლე, თუნდაც 100 ლობისტური კომპანია დაიქირავონ, შედეგი არ ექნებათ. მთავარია აქ გქონდეთ სიმართლე, რომელსაც მიიტანენ საჭირო ადგილას, საჭირო დროს. აი ჩვენ რაც გვესმის, ხო, მოყოლებული ამ შემოდგომი და ჯერ იყო კონგრესმენები კიზინგერი, მერე ფაქტობრივად საკონტროლო გასროლა გააკეთა სენატორმა რიშმა, რომელიც არის სენატში ყველაზე გავლენიანი ადამიანი თუ ვინმეა, სენატორი რიშია, ხო, საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარეა და სწორედ რიში შეეშინდა პირველ რიგში ივანიშვილს, როდესაც თავიდან წავიდა დათმობაზე. და მე რიში გამოეხმაურა მის მიერ ამ პირობის შეუსრულებლობას, ხო? ამის შემდეგ მოყვა ეს ანგარიში, სადაც ფაქტობრივად წერტილი აქვს დასმული ამ ადამიანს. აი მიზანი შეგვიძლია თქვა თუ არა, აი მიზანში არის ამოღებული ეს კაცი, ივანიშვილი და ამ სიტუაციას ფაქტობრივად შეუქცევადია, ხო, ამ სიტუაციის შემოbrunება მას აღარ შეუძლია.
მე ვფიქრობ თუ კიდე აქვს შანსები რომ რაღაც თქვა რეპუტაცია გაიუმჯობესოს და რეპუტაცია თავის სასარგებლო სიტუაცია თავის სასარგებლოდ შემოატრიალოს. შანსები რა თქმა უნდა ყოველთვის არის, მაგრამ ამისათვის საჭიროა რომ დემოკრატიულად ჩატარდეს არჩევნები, პოლიტპატიურები გამოვიდნენ ციხიდან, ადამიანის უფლებები არ დაირღვეს, არ დევნონ და არ შეზღუდონ ამერიკული ინვესტიციები. ყველა ადამიანს მიეცეს თავისუფლად ბიზნესის კეთების უფლება და შემოსავალი ჰქონდეს. არხში მშილობდეს 250,000 ბავშვი. აი ამ ყველაფერს რო გააკეთებს ქვეყანა, შემდეგ აი ეს სიმართლე უნდა წაიღოს შეერთებულ შტატებში და იქ დააწმუნოს ის ხალხი, რომ არ არის დაინტერესებული კონსოლიდაციით ძალაუფლების, არ არის დაინტერესებული იმით, რომ მონაცვლეობა არ იყოს ხელისუფლების საქვეყანაში. აი ეს ყველაფერი თუ მოხდება, მაშინ შეიცვლება, მაგრამ თუ ეს არ განხორციელდება, ძალიან რთული იქნება იმის ვარაუდი, რომ რაღაცა უკეთესობისკენ წავა და ეხლა ვიგეთქვით რატომ. სხვადასხვა თქვენ რაც ახსენეთ, ამ ორ დოკუმენტ შორის იყო კიდე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი წერილი. ხელმოწერილი სენატორების კრუზის და კორნენის და კონგრესმენების აინტონისა და მალინის. და იქაც კი იქ ნახსენებია, რომ პრაქტიკულად ბატონი ივანიშვილი და საქართველოს შეერთებული შტატების მოწინააღმდეგეებთან და მტრებთან თანამშრომლობენ შეერთებული შტატების გეოპოლიტიკური და კომერციული ინტერესების ხარჯზე. ეხლა ეს ყველაფერი ერთად რო ამავიღოთ, ეს ნიშნავს, რომ ახალი კანონმდებლობა არც არის საჭირო, იქ არის მაგნიტსკის გლობალური აქტი. რომელსაც სენატორ რიშს შეუძლია პერსონალურად მისი ჩასმა ერთ ხელის ერთი მოძრაობით აი ამ სიაში კი. და კატეგორია თქვა როგორც აღიწერება, ვინ შეიძლება პოტენციურად მოხდეს მაგნიტსკის გლობალური აქტით სანქციებში. ეს არის ნებისმიერი ხელისუფალი, მოქმედი ან ყოფილი, ან მათი ხელქვეითები, რომლებიც არღვევენ ადამიანის უფლებებს, რომლებიც არიან კორუფციაში ჩართული, რომლებიც ავიწროებენ სხვადასხვა ინდუსტრიებს, ნავთობის, გაზის, ოქროს, სპილენძის, მოპოვების ბიზნესში არიან ჩართულები თავიანთი გამდიდრების სასარგებლოდ. ეს არის ძალიან მკაფიოდ გაწერილი კატეგორიები. ისე რომ ძალიან ბევრი კუთხით შეიძლება ასეთი საშიშროება დადგეს, რაც ძალიან ცუდი იქნება ჩვენთვისაც. არის რაღაც პერსონალურიც არის, ხო, როდესაც თქვათ აი ამ ხელა კაცს, როგორც არის სენატორი რიში და სხვა კონგრესმენები, მათ გადაგდება შეეცდები, ანუ რაღაცაზე შეუთანხმდები და შემდეგ გადააგდებ. აქ ჩდება უკვე პერსონალური ამბავიც, ხო? ეხლა რომ ვიღაცა საქართველოში მილიარდელი რუსეთში გამდიდრებული ოლიგარქი ცდილობს რომ გაგაცუროს. ხო, არის, ხო, ამ შემთხვევაში ხო ყველა ადამიანია, სენატორი რიშიც, სენატორი შახინიც, კონგრესმენი კიზინგერის და ასე შემდეგ და აქ ჩდება უკვე ძალიან პიროვნული მიუღებლობაც. რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიაში, ეს პერსონალური ურთიერთობები თამაშობს ძალიან დიდ როლს. რა თქმა უნდა. აი თქვენ როგორ ფიქრობთ? და განსაკუთრებით მაშინ, როდესაც სენატორი რიშია, სენატორი შახინი, სხვა სენატორების, კონგრესმენებიც ადმინისტრაციაში უზომოდ შეყვარებული საქართველოზე და უზომოდ დიდი მხარდამჭერები საქართველოსი და ქართული ხალხის. ამის მაგალითები, აი შორს რომ არ წავიდეთ, სულ რამოდენიმე კვირის წინათაც კი კიდე მიიღო საქართველოს ამერიკელი ხალხისგან და ამ კონგრესის მიერ დამტკიცებული დახმარება, რომელსაც ყოველ წელს იღებს. და სწორედ ამ ფონზე გადაგდება, მოტყუება, პირობების დარღვევა, ღირებულებითი სხვაობა, ეს შეუთავსებელია ერთმანეთთან და ამიტომაც მე ვფიქრობ, რეაქცია იქნება საკმაოდ მკაფიო და მკაცრი. კი ბატონო, და აი ბათუ ქუთელეს ჩაგვერთვება საქართველოს ყოფილი ელჩი ამერიკაში. ბათუ, მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩვენთვის, მივესალმებით ტელემაყურებელს. ბათუ, როგორ ფიქრობ, აი ჩვენს ახლა ყველაფერზე ვილაპარაკებთ იმაზე, რაც გუშინ მოხდა, მაგრამ აი ამ დავიწყოთ ამ ამერიკელების ასეთი კიდევ ერთხელ შევაფასოთ ის განწყობები, რომლის კონტურები უკვე ძალიან მკაფიო ამერიკაში, ასე ვთქვათ, მისაკანონმდებლო ორგანოში, ხა შეუძლებელია უფრო ასე ვთქვათ, მეტი ზიანი მიაყენოს სიტყვიერად ქვეყნის მართლს, ვიდრე აი ის წიანდადება, რომელიც იყო ჩაწერილი ანგარიში, რომ ივანიშვილი თანამშრომლობს რუსეთთან და მისი ინტერესია საქართველოს დესტაბილიზაცია რუსეთის სასარგებლოდ. აი ამ ყველაფერს რა პრაქტიკული შედეგები შეიძლება მოყვეს? ხო, როდესაც საუბრობთ საერთოდ საერთაშორისო ურთიერთობებზე, ზოგადად პოლიტიკაზე, ხშირად გვითქვამს, რომ განწყობები კიდევ უფრო ძლიერი და მნიშვნელოვანია ვიდრე კონკრეტული ფაქტები. და ამ შემთხვევაში ფაქტებზე
დაფუძნებული განწყობები იმდენად დიდ გავლენას მოახდენს ქართულ-ამერიკულ ურთიერთობაზე, რომ მეძნელად წარმომიდგენია ქართულმა ოცნებამ რაიმე ფორმით შეინარჩუნოს ლეგიტიმაცია ჩვენ საერთაშორისო პარტნიორების თვალში. აი მაგალითისთვის რო წარმოვიდგინოთ და ვთქვათ, რომ ივანიშვილის და ქართული ოცნების მთავრობა თეორიულად აი ამ არჩევნების მერე ვაშინგტონში იქნებიან მიღებულები და ისინი წინ წაწევენ ქართულ-ამერიკულ სტრატეგიულ პარტნიორობას. ხო უკვე წარმოუდგენელია ამის შინაარსობრივადაც გააზრება, იმიტომ რომ ძირითადი დრო და ენერგიის მტკიცება მისდით ეხა იმაზე, რომ ამ მტკიცონ და აი ლობისტებშიც ფულს, ძალიან დიდ ფულს სხვათა შორის იხდიან, სადაც დავეთანხმები იმაში, რომ რაღაცა ფორმით გაათეთრონ ივანიშვილი და მის მიერ შექმნილი ეს არაფორმალური მმართველობის რეჟიმი. და თან ამაზე ბევრი უკვე მტკიცებაც აღარ ჭირდება თუნდაც მათ ოპონენტებს, იმიტომ რომ თვითონ ქართული ოცნების ყოფილი მაღალჩინოსნები საუბრობენ. ეხლა 2 დღის წინ იყო ყოფილი ქართული ოცნების ეკონომიკის მინისტრის ინტერვიუ, სადაც პირდაპირ თქვა, რომ მინერალების მოპოვებაში ყველგან არის რაღაც არაფორმალური კლეპტოკრატიული ინტერესები და ეს ყველაფერი ერთიანობაში იქმნება. რატომღაც ქართულ ოცნებას აქვს წარმოდგენილი, რომ თუ ბევრ ფულს დახარჯავს ვაშინგტონში, ეს რაღაც მათ იმიჯს შექმნის, მაგრამ პარალელურად რეალურად რასაც აკეთებენ, ყველა ფეხის ნაბიჯზე იმ ადამიანებს, ვიზეც უნდათ რაღაც პოზიტიური შთაბეჭდილება მოახდინონ, აგდებენ. ერთ შეპირდებიან, აკეთებენ მეორეს. ეს არის კასკადი ესეთი გადაგდებების ბოლო 2 წლის განმავლობაში განსაკუთრებით მწვავედ. ამიტომაც პრაქტიკულ შედეგებზე, როდესაც საუბრობთ, აქ 2 რამე გვაქვს ერთმანეთისგან გასაყოფი. ერთი არის ის, რომ ქვეყანა ამ პროცესიდან მინიმალური ზიანით გამოვიდეს, ანუ ეს არის ჩვენი გადასაწყვეტი. პომპეოს საჯარო განცხადება, როდესაც ასევე ყოფილ პრემიერ-მინისტრს შეხვდა და როდესაც თქვა, რომ საქართველოს უნდა აირჩიოს რუსულ და ჩინურ, თქვათ, მიმტაცებლურ ეკონომიკებსა და დასავლურ ღია ბაზრებს შორის. უნდა ჩაატაროს არჩევნები, არ უნდა იძალადოს მედიაზე. ეს იყო გზავნილი, მანამდე ეს გზავნილები კეთდებოდა, მაგრამ პომპეოს ამოცანა იყო, რომ ჩვენთვის, ამ ქვეყნის მოსახლეობისთვისაც ეს გზავნილი მოეწო, ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ, როგორი მთავრობა გვინდა. მთავრობა, რომელიც ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის და ყველა შტოს წარმომადგენლის კრიტიკის ხარჯებში იქნება. ფაქტობრივად, ცივი ომის პირობებში იმყოფება ეს ხელისუფლება ამერიკასთან და ასევე ევროკავშირთან, ხო, იმიტომ რომ ევროპარლამენტარების არანაკლებ კრიტიკული განცხადებები გვახსოვს ჩვენ. აი რაღაცა ცივ ომს გავს თითქოს. ზოგადად დემოკრატიულ ომში და არის ახლა იმ დემოკრატიულ ფასეულობებთან იმყოფება ცივ-ომში და ამიტომაც არის აღქმა იმისა, რომ ივანიშვილი არის პუტინის მთავარი მოკავშირე. იმიტომ რომ ზუსტად იგივე მეთოდებით ოპერირებს, რა მეთოდებითაც ოპერირებდა პუტინი. ზუსტად იგივე მეთოდებით მოახდინეს ძალაუფლების კონსოლიდაცია, როგორც პუტინმა ეს მოახერხა, თუ შეხედავთ ქრონოლოგიასაც, ერთ-ერთში იმეორებს პუტინის ნაბიჯებს. ჯერ მედია ჩაიგდო ხელში, შემდეგ ბიზნესი, მერე პოლიტიკური ოპონენტების შანტაჟი და დისკრედიტაცია და ჯამში მოახდინა სახელმწიფოს მიტაცება. ასე რომ ეს მსგავსებები ერთიანობაში ქმნის სწორედ იმ წარმოდგენას, რომ დღევანდელი საქართველოს სახელმწიფოს მიმტაცებელი ივანიშვილი და მასთან დაკავშირებული ადამიანები არიან ის ადამიანები, ვინც დემოკრატიული ფასეულობის წინააღმდეგ მიმართულ პუტინის ომში არიან პუტინის მოკავშირეები. და ამისი ძალიან ბევრი თვალსაჩინო მაგალითია, აიგივე თუნდაც გიორგი გაბუნიას კეისი. აი დღეს რაც მოხდა, ამაზე მეტი თვალსაჩინო მაგალითი რა შეიძლება იყოს? დღეს რაც მოხდა, ერთ-ერთში ну მოკლედ ციტატებს აწვდიან რუსულ მედიებს, რომ წყაროდ გამოიყენონ, რომ აი ამ ყველაფრის გაბუნიას თურმე მკვლელობა ქონდა, ჯერ აწყობდა ამ არხის დირექტორს ნიკა გვარამიას და ნუ ეხლა რუსულმა პრესამ ეს განავრცო, რომ ნაციონალური მოძრაობა დგას ამის უკან და რასაკვირველია, ხვალ უკვე ამ განცხადებებს ქართული ოცნებისგან მოვისმენთ. და ის სრული სინქრონი, სრული შეთამაშებული, ასე ვთქვათ, შეთამაშებულად გაატარეს დღეს მთელი დღე და ერთიანი ვერსია შემოგთავაზეს. აქედან ეს ეხმარება, იქედან რუსეთი ეხმარება. კი, ეს ერთ-ერთი სამართლინო დღე იყო, მაგრამ თუ გადავხედავთ ჩვენ უახლოეს რამოდენიმე წელიწადს, ასეთი სინქრონიზაცია ძალიან თვალშისაცემი არის ყველა კონკრეტულ საკითხზე, რომელმაც გამოიწვია სამართლიანი აღშფოთება ჩვენი ამ ქვეყნის მოქალაქეების და ასევე ჩვენი პარტნიორების. ხშირად ვამბობთ, მაგრამ ამაში არაფერი ისეთი პათეტიკური არ არის, რომ დღეს ცივილიზებული დემოკრატიული სამყარო იმყოფება ჰიბრიდული ომის მდგომარეობაში რუსეთთან. ამ ომში
ყველანი ჩვენ ვინც ამ ფასეულობებს, დემოკრატიულ ფასეულობებს ვიზიარებთ, ვართ ფრონტის ხაზი. ჩვენმა მთავრობამ აი ფრონტის ხაზზე ცნობილი ამერიკული გამოთქმა no one left behind, არავის არ ტოვებთ უკან. აი გიორგი გაბუნია დატოვეს უკან, მიატოვეს ამ ბრძოლაში. ხანგუშვილი მიატოვეს ამ ბრძოლაში, მიუგდეს სტრეფს და აი ასევე ხო, აი ერთი რამე მინდა აქ აბსოლუტურად დავაზუსტოთ, ეხა ისმის ეს ხელისუფლების აი ყველა მთელი რიტორიკა არის, რომ სულ საქართველოს უსაფრთხოების სამსახურმა იმუშავა არაჩვეულებრივად გამოავლინა, დააკავა და ასე შემდეგ. აქ უნდა ითქვას ერთი რამ, რომ უკრაინიდან მათ მიიღეს ყველა ინფორმაცია ამ პიროვნების ტელეფონის ნომრის ჩათვლით და სად ცხოვრობდა. აი ეს მათ ჰქონდათ მხოლოდ დარჩენილი ამ პირის დაკავება და ეს რო არ დაეკავებინათ და ამის შემდეგ რო გავრცელებულიყო ინფორმაცია და აუცილებლად გავრცელდებოდა ხო რომ უკრაინა მიაწოდა მათ ყველაფერი, ყველა საჭირო ცნობა, სად იყო ეს ტიპი და ეს უნდა აეყვანათ აუცილებლად ეს რო გავრცელდა, ეს იქნებოდა ამ ხელისუფლების პოლიტიკური დასასრული. ხო წარმოუდგენელი, ანუ ეხლა გასაგებია სპეცრაზმა იქ კარგად იმუშავა, რომელიც აიყვანა, მაგრამ ინფორმაცია ეს კვალზე დადგომა, ამის კვლევა, ეს ყველაფერი არის მოწოდებული უკრაინის სპეციალური სამსახურებიდან, ხო? აი ამასაც მინდა ხაზი გაუსვათ აქ. ხო, აი ეს ძალიან საინტერესო ხანგუშვილის ამბავი არც კი გამოუძიებიათ, არა თუ კვალზე არ გავიდნენ და მანამდე არ აღკვეთეს. თუმცა ეს ხანგუშვილის ამბავი ალბათ დიდი ხანი იტრიალებს და ბოლო-ბოლო, როდესაც იგივე გერმანული სპეცსამსახურები ამას მიიყვანენ კონკრეტულ დასასრულამდე, ამას კიდევ მოყვება შემდგომი განხილვა და უნდა მოყვეს. ჩვენ თუ სახელმწიფო ვარ და გვინდა რომ შევინარჩუნოთ სახელმწიფოებრება, ყველა ჩვენი მოქალაქე უნდა დავიცვათ, მიუხედავად იმისა, ის აღმოჩნდა მსხვერპლი თუ არა. სხვათა შორის, ბარემ ისტორიები რომ მოყვება, მე თქვენ შეკითხვაზე გადავალ. ასევე ძალიან საინტერესო სტატია იყო წელიწადნახევრის თუ 2 წლის წინ ნიუ-იორკ ტაიმსში, როდესაც უკრაინაში რუსული სამხედრო დაზვერვის გაქირავებული კილერი დადიოდა და ცდილობდა ჯერ ერთი მოკლა და შემდეგ კიდე 5 ადამიანი ყავდა სიაში. და ერთადერთი საერთო ნიუ-იორკ ტაიმსის ჟურნალისტთა შემდეგ დიდი გამოძიება ჩაატარა და აღმოჩნდა სხვა არაფერი ამ 5 ადამიანს, ამ სიაში მყოფ 5 ადამიანს არ აკავშირდება, ეს კილერი დაიჭირეს სხვათა შორის დღეს უკრაინის სპეცსამსახურებს დაპატიმრებული. ერთადერთი რაც აღმოჩნდა საერთო 2008 წლის ომში ეს უკრაინელი სამხედროები ეხმარებოდნენ ქართულ საჰაერო თავდაცვას, იმიტომ რომ ჩვენ ვიყიდეთ მაშინ ეს სისტემა უკრაინელებისგან ამის გამართვაში და ოპერირებაში და ამიტომ შემდეგ პუტინის რეჟიმმა გადაწყვიტა ამ ადამიანების დასჯა. აქ დარჩა ბევრი კითხვები პასუხგაუცემელი, საიდან მოხვდა ამ ადამიანების სია იგივე რუსეთის დაზვერვის ხელში და მათ უკვე დაიწყეს ადამიანების ყოლვა. ბევრი ასეთი ფაქტები დაგროვდა და ამიტომაც ჩვენი სახელმწიფოს სანდოობა არც ჩვენი მოქალაქეების მხრიდან უკვე აღარ არის ისეთი და არც ჩვენი პარტნიორების მხრიდან და ეს იქნება კატასტროფა სწორედ აი ამ დიდი დაპირისპირების პირობებში, რომელიც თავის პიკს აღწევს სწორედ რუსეთთან ცივილიზებული დემოკრატიული სამყაროს დაპირისპირების პირობებში. ხოლო რაც შეეხება ახლა სპეცსამსახურების მუშაობას და აი ამ პოლიტიკურ ქოლგას, ამაზე ძალიან ხშირად ვსაუბრობ დიდი ხანია, რომ სამწუხაროდ არაფორმალური მმართველობის, კლასიკური არაფორმალური მმართველობის ავტორიტარიზმის დამახასიათებელი ნიშანი არის თავდაცვითი ან ძალოვანი სტრუქტურების პოლიტიზირება, პარტიზირება ან პიროვნული ლოიალობის ქვეშ მოქცევა. სამწუხაროდ, მაგრამ აი ამას ვხედავთ. იგივე თავდაცვის მინისტრის პარლამენტში გამოსვლა სხვა არაფერი არ იყო თუ არა ჯარის გაპარტიზანების მცდელობა. იგივე ხდება სპეცსამსახურებს ძალიან კარგი გამოცდილება აქვს და ბევრ ოპერაციაში აქვს მიღებული, სხვა შორის ჩვენ პარტნიორებთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად, ფედერალურ თავდაცვის ბიუროსთან და ცენტრალურ სადაზვერვო სააგენტოსთანაც ერთად, ეს მათი პროფესიონალიზმი, ისევე როგორც ჩვენი ჯარის რეპუტაცია. მაგრამ როდესაც ერთი ადამიანის პირადი ლოიალობის და პოლიტიკური ან პარტიული კონტროლის ქვეშ ექცევა, ეს არის კატასტროფული, ეს არის დეინსტიტუციონალიზაცია სახელმწიფოსი და ყველა ეს кейსები, რაზეც ახლა ვსაუბრობთ, არის სიმპტომები აი ამ სისტემური პრობლემის, რაც დღეს ჩვენ სახელმწიფოს აქვს. და ბოლო კითხვა მინდა თქვენთანაც და ზაზასთანაც დავსვა, აი თორნიკესაც ვკითხე, რომ აი ფერგიუსონი ხო, ძალიან ცნობილი ისტორიკოსი, აფრთხილებს მსოფლიოს და ამ შემთხვევაში ჩვენც უნდა გავიგოთ ეს, იმიტომ რომ მით უმეტეს რომ ამერიკის ხმის ქართულ ბიუროსთან ჰქონდა ეს ინტერვიუ, რომ აი 2020 საშიშია რომ რუსეთმა ისეთი რამ არ ჩაიდინოს, იმიტომ რომ კრიზისი აქვს სერიოზული ნავთობის ფასების კლების გამო
და კორონავირუსის გამო. და ფრთხილად უნდა ვიყოთ. აი თქვენ თუ ფიქრობთ, რომ აი წელს რა ხიფათი გველოდება თქვენი აზრით რუსეთისგან? ისტორიული გამოცდილება ანახებს, რომ რუსეთი ასეთ აგრესიულ ნაბიჯებს, ავანტიურისტულ ნაბიჯებს დგამს ორ შემთხვევაში. როდესაც ნავთობის ფასი არის ძალიან მაღალი და არ ჭირდება არავინ დანარჩენი სამყარო და თავს თulis იმდენად ძლიერად, რასაც უნდა გააკეთებს, ან როდესაც ნავთობის ფასი ვარდება და ეკონომიკურად და პოლიტიკურად შიგნით ისე სუსტდება რეჟიმი, რომ გარე ავანტიურა ჭირდება საკუთარი თავის ლეგიტიმაციისთვის. ამიტომაც ეს ორივე საფრთხე რეალურად კარგად არის გასაანალიზებელი და დღეს ძალიან ბევრი საუბრობს, რომ რუსეთი გახდა ესეთი ოპორტუნისტული, რევანშისტული ძალა, რომელიც ეძებს ასევე ოპორტუნისტულ, ანუ სიტუაციურ სამიზნეებს. ანუ სამიზნეების მთელი წყება აქვს, მაგრამ სად გადაწყვეტავს ამ თავის ავანტიურას დამოკიდებულია იმაზე, თუ სად უფრო მეტი ეფექტის მიღწევა შეიძლება. სიტყვაზე თუ უკრაინაში რუსული კორუფციული საცეცები შეგვეცეს, უკრაინამ დაიწყო დემოკრატიული განვითარების სიარული და იქ უკვე ჩაერთო იგივე ჩვენი ტრანსატლანტიკური პარტნიორები, რომლებიც გააძლიერებენ მის თავდაცვის უნარიანობას და ფასი გაიზრდება, მაშინ არ აირჩევს უკრაინას სამიზნედ, სამაგიეროდ თუ კი საქართველოში ყავს პუტინის მოკავშირე რეჟიმი, როგორც აი კონგრესმენების მიერ გაკეთებულ დოკუმენტში არის, მაშინ შეიძლება სწორედ აი ამ თავისადმი ლოიალურ რეჟიმს შეუქმნას დისკომფორტი და ამის ბევრი მაგალითი არსებობს, იგივე მონტენეგროში როგორ გააკეთა. რუსეთი არ არის დაინტერესებული, რომ მაინც ლოიალური მმართველი ყავდეს საქართველოში. რუსეთის ინტერესი არის, რომ საქართველო იყოს დეზორგანიზებული, არ შემდგარი სახელმწიფო და ამას შეეცდება მაშინ, როდესაც ის ჩათვლის, რომ ის გაუადვილდება. სწორედ ამიტომაც არის სარისკო, როდესაც საარჩევნო წელიწადს ესეთი სუსტი სახელმწიფო ინსტიტუციები და აი ესეთი მძიმე საერთაშორისო კრიტიკის ფონზე შევდივართ. სწორედ ამიტომაც ბევრი მნიშვნელოვანი კომპონენტი გადაწყვეტავს რეალურად თუ როგორი იქნება ჩვენი სახელმწიფოს მომავალი და ძალიან ხშირად ისმის ეს შეიძლება ასევე ესეთ პათეტიკურია, მაგრამ წლევანდელი არჩევნებიც გარკვეული რეფერენდუმი არის, რა მიმართულებით წავა საქართველოს. იმიტომ რომ აშკარად გზა გასაყარზე ვდგავართ, ეხა აღარ არის უკვე ეს რაღაცა მხოლოდ ვერსიები. მიგვითითა სხვა შორის ასევე ჩვენო მეგობარმა ადამ კინზინგერმა, როდესაც თქვა, რომ საქართველოს მთავრობამ უნდა აირჩიოს, უნდა იყოს რუსეთის მხარეს თუ ჩვენ მხარეს თავისუფალ დემოკრატიულ სამყაროსთან და ეს არჩევანი სამწუხაროდ ქართული ოცნებისთვის, მაგრამ მათი გასაკეთებელი არ არის, მათ არ დარჩათ სივრცე ამ არჩევანის გაკეთების, იმიტომ რომ ნელ-ნელა საკუთარივე მახეში ისე შევიდნენ აი უკონტროლო ძალაუფლების და რუსეთზე დამოკიდებულების გაზრდის მახეში, რომ სამწუხაროდ სამანევრე სივრცეც აღარ დარჩათ. ესეც კლასიკა, ეს მთავრდება ხოლმე ესეთი აქამდე ლავირებდა ივანიშვილი, მაგრამ ეს სივრცე აღარ დარჩა მას. ნუ ამერიკის და დასავლეთის მხრიდან მან მიიღო, ანუ ევროპის მხრიდან მან მიიღო სრულიად მკაფიო მესიჯები და ჩემი შეფასება რაღაცა ცივი ომი დაიწყო, მას აღარ აქვს რეაბილიტაციის არანაირი შანსი, ანუ ეს გზა ფაქტობრივად მისთვის მოჭრილია. ეხლა ჩვენ ვართ არჩევანის წინაშე, ამ ქვეყნის მოქალაქეები და ჩვენ უნდა ვიცოდეთ როგორ გავაკეთოთ, საით გავაკეთოთ ეს არჩევანი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მაინც აქვს ჩემის აზრით, პატარა შანსი არის. თუ ყველაფერი ეხლა პოლიტიკურად გიორგი რურუას გამოშვება და პატარა შანსი არის, თუმცა მე ეჭვება რომ ეს შეძლოს, მაგრამ თუ შეძლებს მისთვისაც კარგია და საქართველოსთვისაც ჯამში არჩევნების წესიერად პატიოსნად ჩატარება. ხო, პატიოსნად ჩატარება კი არა, გადატანა უნდა საერთოდ. ხო, სხვათა შორის ამასობაში კადირომა გაავრცელა განცხადება გრძელია, მაგრამ მისი პათოსი ასეთია, რომ კადიროვი უარყოფს ფაქტს, რომ რაღაც მკვლელობას დაგეგმა მან გაბუნიას წინააღმდეგ, მაგრამ მოუწოდებს გაბუნიას მუხლებზე დადგეს და ბოდიში მოიხადოს. ხო, აი აქ სხვა შორის ერთთან საინტერესო რამე ხდება, იმიტომ რომ თავის დროზე საქართველოს ხელისუფლება, საგარეო საქმეთა მინისტრო, სხვა პოლიტიკური ლიდერები, მთავრობის წარმომადგენლები, რომ ყარად დამდგარიყვნენ პოზიციაზე, რომ დაეცვათ საქართველოს მოქალაქე გიორგი გაბუნია ამ შემთხვევაში ადამიანი, რომელიც მათ ფაქტიურად ესე გადაგდებული ბარტყივით შეწირეს რუსეთთან თავის ურთიერთობას, დღეს რამზან კადიროვი ამას ვერ გაბედავდა და ვერც კილერს დაიქირავებდა მის მოსაკლავად, ან აი ესეთ განცხადებასაც ვერ გააკეთებდა. იმედს ვიტოვებ მაინც კიდევ ბოლოს, რომ საღიაზრი გაიმარჯვებს და იგივე ქართული საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები საკადრის პასუხს გასცემენ, თუნდაც აი ამ უმსგავსო მის განცხადებას.
რომ ის წარმოადგენს რუსეთის სახელმწიფოს. ეს არ არის ვინმე რამზან კადიროვი, ის არის პუტინის პირადი წარმომადგენელი. ანუ ეს პასუხი არის გასაცემი რუსეთის სახელმწიფოზე და ამას არ ჭირდება რაღაც ისინი, რა ქვია, ელის მოჩლეკით საუბარი და კარასინ აბაშიძის ესე ნახევრად ფორმალური ფორმატები. ამას ჭირდება კაფეო განცხადება, რომ ყველა საქართველოს მოქალაქე სიცოცხლე არის მნიშვნელოვანი ამ ქვეყნისთვის, ყველა საქართველოს მოქალაქე არის ომში რუსეთის აგრესიულ რევიზიონისთან და არც ერთ ადამიანს ჩვენ უკან არ დავტოვებთ. კი ბატონო, ბათუ ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო საუბრისთვის, დიდი მადლობა და ზაზა თქვენთანაც ასევე ბოლო კითხვა, აი ამ ბიზნესში მით უმეტეს კარგად ერკვევით, აი ფასების ნავთობის ფასების ესოდენ ვარდნა, უპრეცედენტო ვარდნა, ხო მინუსებში წავიდა რაღაცა მომენტში, აი რუსულ ეკონომიკას რას უზავს და რაღაცა ჩვენთვის შანსი რჩება თუ საფრთხე რჩება, იმიტომ რომ სუსტდება ეს ქვეყანა თქვენი აზრით. მე მგონი ჩვენთვის რჩება კაცრავად უნიკალური შანსი. აი თქვენ ხართ ოპტიმისტურად რომელიც ახლა და ძალიან. აი რატომ? სხვათა შორის თუ შეხედავთ, აი მაგალითად 1999 წელს ავღანეთიდან ჯარები გამოიყანა საბჭოთა კავშირმა რუსეთის იმპერიამ მაშინ, როდესაც ფული გაუთავდა. ან თქვათ უფრო თქვათ ამას მოყვა საბჭოთა კავშირის დასვლა. შემდეგ როდის შეელია ბალტიისპირელებს, როდესაც გახდნენ ისინი ნატოს წევრები. ასევე როდესაც სხვაგან უწევდათ ფულის ესხება, არ ქონდა თავისი და იქ პარიზის კლუბი, შეერთებული შტატების სავალუტო ფონდში, მსოფლიო ბანკში. აი როცა ესეთ დღეში ვარდება რუსეთი, როდესაც აღარა აქვს თავისთვის კაპიტალი, მაშინ მიდის დათმობებზე. ჩვენ ვერ მოვასწარით მაგ ფანჯარაში გაძრომა, მაგრამ ეხლა ჩდება უნიკალური შანსი ჩვენთვის. აი ახლა გამოაქვეყნეს 40 მილიარდიანი დეფიციტი აქვს უკვე ბიუჯეტში, იმიტომ რომ ნავთობის ფასები შემცირდა, გაზის ფასები მოდის ქვევით და რაც მთავარია, აი მაგალითისთვის საქართველოს რუსეთის ომის დროს $174 იყო ბარელის ფასი. ეხლა არის 34. ეს ნიშნავს, რომ აღარ შეძდის რუსეთს თანხები და ძალიან დიდ სირთულეებს უკვე აწდება. დაზოგილი თანხა აქვს, მაგრამ რო ეგონათ, რომ 10 წელი ეყოფოდათ, ეხლა ლაპარაკია, რომ შეიძლება 2 წელიწადშიც აღარ გქონდეთ. ისე რომ ჩვენ გვეხსნება შესაძლებლობების ძალიან დიდი ფანჯარა. როგორც კი რუსეთი დასავლეთში წავა, არ წავა ჩინეთში, არავინ არ მიდის ჩინეთში და ირანში ფულის ასესხებლად. ფულის ასესხებლად მიდიან შეერთებულ შტატებში და ევროპაში. აი ამ პერიოდში გვეძლება უნიკალური შანსი, რომ გავხდეთ ნატოს წევრები, გაერთიანებაზეც დავილაპარაკოთ, აფხაზეთი, სამაჩაბლო, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ისე რომ აღდგენას რუსეთი ვეღარ შეძლებს. ხო, მაგრამ აი ახლა სხვათა შორის საინტერესო იყო, რომ დიდი ამას სკანდალიც მოყვა მცირე, რომ ტრამპმა მოსთხოვა საუდის არაბეთს, რომ შეემცირებინა მოპოვება, ხო? შეეწყვიტა მოპოვება და ამით რაღაცა თითქოს პუტინის ინტერესებიც გაითვალისწია, თუმცა ახლა შიდა ალბათ ეკონომიკის, ამერიკული ეკონომიკის ინტერესებიც იყო ამაში ჩადებული. აი ეს ხელშეუწყობს თუ არა, ნუ მუქარა იყო, რომ მაშინ ჯარებს გამოიყვან საუდის არაბეთიდან და ახლა მთავარი მოკავშირეა საუდის არაბეთისთვის ამერიკა და ძალიან მნიშვნელოვანი. აი ეს ყველაფერი ხო არ გამოიწვევს ნავთობის ფასების ზრდას? როგორ უყურებთ აი ნავთობის ფასის ზრდას იმ შემთხვევაში თუ საუდის არაბეთმა უკან დაიხია? ეს ძალიან საინტერესო შეკითხვაა. ბალანსი დღევანდელ მსოფლიოში არის შემდეგი. ის დრო, როცა $150 ღირდა ბარელი დამთავრდა. ეს გააკეთა ახალმა ამერიკულმა ტექნოლოგიებმა, როგორც მოიპოვებენ ნავთობს. ისე რომ შემდგომი 5-10 წლის განმავლობაში დაახლოებით $50-60 იქნება ბარელის ფასი, რაც ნიშნავს, რომ რუსეთს ასეთი შემოსავალი აღარ ექნება ხშირ შემთხვევაში. არც კი უღირს ასეთი საბადოებიდან ნავთობის მოპოვება. და ძვირიჯდება თვითონ. უფრო ძვირიჯდება, დიახ. თუ კი გაიზრდება ფასი, მაშინვე გაზრდის შეერთებული შტატები მოპოვებას და ისევ დაბრუნდება უკან ეს ყველაფერი. ისე რომ შემდეგი 10 წლეულის პერსპექტივაში სხვა რაღაც უნდა შეიმუშაონ, მაგრამ რუსეთის ეკონომიკა არ არის ამისთვის მზად. რთული დასაჯერველია, მაგრამ 150 მილიონიან რუსეთს ისეთივე ზომის ეკონომიკა აქვს, როგორც ნიუ-იორკის შტატს. რომ არაფერი არ თქვა დანარჩენ ამერიკაზე. ის რომ ამის შესაძლებლობა არ აქვს და დღევანდელ დღესაც კი იმ ნავთობს და გაზს, რასაც მოიპოვებენ რუსეთში, რომ არა ამერიკული ნავთობსერვისული კომპანიები მაგასაც ვერ შეძლებდნენ. და ამერიკის გაზის ექსპორტმა კიდევ უფრო შეავიწროვა რუსეთის ინტერესები ევროპაში და კიდევ უფრო შეავიწროვა მათი მანევრირების საშუალება, რომ განავრცონ და გავლენები გააზრიერონ ევროპაში. ისე რომ ეს გვაძლევს უნიკალურ შანსს. როგორც კი წავლენ ცოტა ხანში ფულის ასესხებლად დასავლეთში, აი ამ დროს შევძლებთ ჩვენი
დიდი სანუკვარი ოცნებების განხორციელებას. ხო, საინტერესოა, ძალიან კარგია რომ ასეთ ოპტიმიზმი შემოვიდნენ საკმაოდ პესიმისტურ სიტუაციაში. ძალიან დიდი მადლობა ზაზა მამულაიშვილი იყო ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა ჩემს მაყურებელს. მე უკვე სამშაბათამდე გემშვიდობებით, რადგან ორშაბათს ჩვენს ეთერში იწყება ახალი გადაცემა, გასართობის შოუ და იმედია ისიც მოგეწონებათ. მე ჩვენ სამშაბათს შევხვდებით ერთმანეთს, კარგად ბრძანდებოდეთ.